შესავალს მაინც გავაკეთებ. მათთვის ვინც მე არ მიცნობს, მე ვარ სოციალური ეს ფართედ გაგებული სოციალური მეცნიერებების მკვლევარი, უფრო კონკრეტულად ვარ პოსტეკონომისტი. ცოტა ხნის წინ დავუმთავრე დისერტაცია, რომელიც იყო არაფორმალურ ეკონომიკაზე და კონკრეტულად საქართველოს მცირე ვაჭრობაზე. შეიძლება მაჭრობის ირგვლივ და დავიცავეს უნგრეთში და ახლა გადავედი გერმანიაში სამუშაოდ, სადაც ვარ ჩართული პროექტში, ესეთი პატარა 15-კაციანი პროექტია და აგერალის ბატონი სოსო, რომელიც პროექტის ერთ-ერთი პარტნიორია, რომელიც კონცენტრირდება მარშრუტებზე. და ჩემთვის იმდენად ცხადია, რატო შეიძლება შეისწავლოთ მარშრუტები. რამაზე დროს არ ვხარ ჯამბობ, მაგრამ ძალიან მოკლედ ორი წუთით ვიტყვი, რა იყო იდეა იმის მიღმა, რომ ესეთი კვლევითი პროექტი ყოფილიყო. მოგეთებინა, გაიგეთებინა, მე არ ვიყავ საერთაშორისო ინიციატორი, მე უკვე გიგნიუ პროექტში მივედი როგორც მკვლევარი. ჩემთვის პირადად იდეა ეს არის, რომ მარშუტკა როგორც ფენომენი არის ძალიან სპეციფიური პოსტსაბჭოთა ქალაქების ფენომენი, მაგრამ შედის იმ ყოველდღიური მოვლენების რიგში, რომელიც რომელმაც ძალიან განსაზღვრა პოსტსაბჭოთა ქალაქის მაცხოვრებლების ცხოვრება, მაგრამ რომელიც საკვლევით საგნად არის იგნორირებული რა. ჩემთვის თქვა მარშრუტის კვლევა არის განკვეული დისკუსია და დიალოგი სოციალურ მეცნიერებებთან და იმასთან, თუ რა შეიძლება იყოს ზოგადად კვლევის საგანი. და მე მგონია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო კვლევის საგანი და მე ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვიკამათოთ და ვიდაოთ იმის მიხედვით, თუ რის განხილვას შევძლებთ დღეს, ხო? ახლა კვლევის პროექტი არის მარშრუტებზე, მაგრამ სხვადასხვა კვლევარი ძირითადად არის ხუთი პოსტდოკი, მე თვითონ და ჩვენი პროექტის კოორდინატორი, რომელიც ასე პირდაპირ კვლევას აკეთებენ. და კვლევების ფოკუსი არის საკმაოდ განსხვავებული. ზოგი კვლევა ეხება მაგალითად გენდერული იდენტობის და ასაკობრივი იდენტობის ხაზით შექმნილ იერარქიებს, თვითონ მარშრუტის შიდა სივრცეში და როგორ არის ეს, როგორ მიმდინარეობს ლაპარაკება იმისა, თუ ვინ მიიღებს ადგილს, ვინ დაჭდება, ვინ ადგება, ვინ ის რას დაუთმობს. ზოგი კვლევა არის იმაზე, თუ ახალგაზრდები აი სკოლის დამამთავრებელ წლებში მყოფი ახალგაზრდები, როგორ მათი მობილობის პრაქტიკები როგორ იცვლება. და თქვა, ჩემი კვლევა არის უფრო ესე რომ თქვა, პოლიტეკონომიური კუთხით. მე მინდა და აღვიქვა და დავინახო, როგორი არის მარშრუტკა როგორც სექტორი და ესე რომ თქვა, ალბათ ყველაზე ფართედ რო დავსვა ჩემი საკვლევი კითხვა არის ის, რომ მე მაინტერესებს სხვადასხვა საკუთრების სისტემები და სხვადასხვა მართვის მენეჯმენტის სისტემები რა გავლენას ახდენს მარშრუტის მიძღოლების სამუშაო გარემოსა და უფლებების მდგომარეობაზე და მეორე აქედან გამომდინარე რა გავლენას ახდენს უკვე სერვისებზე რა, მსგავსების უსაფრთხოებაზე. ამას მე პირდაპირ ვერ გავხმარ, ამას პირდაპირ ვერ ვილაპარაკებ, მხოლოდ შემიძლია ვისაუბრო თქვა მარშრუტის მიძღოლების პერსპექტივიდან, ხო? რამდენად ციხლებიან, რამდენად პრომეტად ციხლებიან, ჰიპოთეტიკა შეიძლება ითქვას, რომ უფრო დიდი რისკია, რომ ეს მიძღოლები აქტიური სიტუაციებში შექმნიან, ხო? თქვენთან ერთად მინდა განვიხილო, ანუ ჩემი თქვათ кейსები რა არის, ხო? ჩემი кейსები ძირითადად არის ბიშკეკის მარშრუტების შემთხვევა, თუ кейსი, სადაც მარშრუტკაზე მოდის ძალიან დიდი დატვირთვა, როგორც თვითონ ამბობენ, თქვათ, გზავნის 80% გადაყავს მარშრუტკას, აქვს ასევე ტროლეიბუსების სისტემა, მაგრამ მხოლოდ ვახაზი, ხო, ხაზი არის და ავტობუსების სისტემა, რომელიც ასევე 7-8 ხაზია და მარშრუტების ხაზები არის 118, ანუ ძალიან დიდი დატვირთვა მოდის მარშრუტებზე. და თბილისის შემთხვევა, მაგრამ თბილისის შემთხვევაც რაღაცნაირად შედარებითია და ეს არის ზუსტად ის თემა, რაც მინდა რომ თქვენთანაც განვიხილოთ და მერე ცოტა ბიშკეკის მაგალითებსაც შემოვიტან ხოლმე. მარშრუტები, ყვითელი მარშრუტების გაჩენამდე და ყვითელი მარშრუტების გაჩენის შემდეგ. და პრინციპში მინდა ის განვიხილოთ, თუ როგორ შეცვალა აი ერთი კერძო კომპანიის შემოსვლა მძღოლებისა და მძავრებისთვის, შრომისა და მძღოლებისთვის შრომითი მდგომარეობა და მძავრებისთვის
მოსახურების ხარისხი და უსაფრთხოება და ასე შემდეგ. საქართველოს აი ეს ყვითელ მარშრუტკებამ დელი, რომელიც არის 2011 წლების მოვლენა, პერიოდი ძალიან მსგავსი არის იმისა, თუ რა ხდება დღეს ბიშკეკში. ანუ რა ხსენი ლაბორატორია არის რა ბიშკეკი, ბევრს მეუბნება იმაზე, თუ რა შეიძლება ყოფილიყო, ან როგორ შეიძლება ყოფილიყო სექტორი განლაგებული ამ 2011 წლამდე საქართველოში. ახლა თქვენი ჩართულობა რა შეჭირდება რა? ეს არ არის, მე არ ვარ კლევის ეს ეტაპზე, ანუ ეს მე ჯერ ისევ ფილდვორკზე ვარ, ამ წუთას კიდევ ორი კვირა მაქვს. ეს არ არის კვლევა მისული ისეთი ეტაპამდე, რომ მე შემეძლოს დიდი თეორიზება, მნიშვნელოვანი არგუმენტის გაზიარება. კვლევა არის იმ ეტაპზე, რომ მე თვითონ ვარ დაკვირვებული, რაღაცა დაკვირვებები მაქვს და ისო ვეხვდები ეს როგორ უნდა თარგმნო, აჭრილით შემიძლია რომ დავინახო და რაღაცნაირად მინდა რომ თქვენი რესურსებით გამოვიყენო, რომ ეს ჩემი გაუგებრობებთან, როგორც ვარ, კითხები მაინც დავსვა მეტი ვიდრე ამ წუთას მაგ. ამიტომ რა მინდოდა რომ მეკითხა რა? ერთი რომ არ ვიცი თქვენთვის რამდენად ცნობილია, რამდენად გიგრძნია, რამდენად აღგიქვათ, იმიტომ რომ თქვენ შეიძლება მართლა ჩემზე უკეთ ცოდეთ ეს პერიოდი, იმიტომ რომ მე 7 წელი საქართველოს არ ვცხოვრობ და როცა ჩამოდიოდი დავდიოდი სკუტერით, შესაბამისად მე თვითონ როგორც ანუ აქ მცხოვრები ადამიანი არ დავწვილები ვარ ამ სექტორის განდაქმნას, ხო? მინდა რომ გავხსნა ახლა უკვე სივრცე ისიც რომ თქვენი შეფასებები თუ იმეს გაქვთ მოვისმინო იმის შესახებ, თუ რა შეიცვალა თბილისში ყვითელი მარშრუტების შემოსვლით. ამ ახალი ტექნოლოგიები შემოვიდა, ხო, ისევე როგორც ვთქვათ ავტობუსებშიც. ან ელექტრონული გადახდის სისტემით, რომელიც ამბობენ, რომ უფრო გაიზრდება იმ თვალსაზრისით, რომ ყველა სახის კრედიტ კარტით შეგეძლება გადახდა. დაჟე არა ქართული კრედიტი. მაგრამ შემოვიდა დამოკიდებელი სისტემა და აღმოჩნდა რომ მე მოხდა ეს კონკრეტულ თემას შორის არის, ხო? არ ვიცი რომელი აკეთებდა თუ არა თულება. ანუ გა ესა კონდენსირება. ანუ არ ვიცი სად ჩდება ოღონდ რა. ის ისე მაინც გასაკეთებია, ალბათ. ხო, ანუ ამ საკითხის პრობლემატიზაცია მაინც დაიწყო. ერთი რამეც ძალიან სერიოზულად შეიცვალა ქალაქში, ხო, რომელიც არ ეხება რეალურად იმდენად მარშრუტების ცვლილებას. ეს არის უბრალოდ ისა ქალაქში მოძრაობის სიმძიმე რა. რეალურად ქალაქში აი 5 და 10 წლის წინ ნანდელთან შედარებით არის ბევრად უფრო მეტი მანქანა და ამ სტატისტიკა არის შეიძლება სოსომანდად იცოდეს. და ძალიან ბევრად დამძიმდა მოძრაობა და ყველას კი უყურს მარშრუტკაზე დაბრალება, მაგრამ მარშრუტკების რაოდენობა და არ ვიცი თქვენ ეს თუ ვიცით, ძალიან შეიცვლა. ანუ 2000-იანების რაღაც დროს იყო 5000-მდე მარშრუტკა, როდესაც დღეს გამოდის ყოველდღიურად დაახლოებით 1700 მარშრუტკა. და მე მგონი რა ეს მოსწრების თემა ძალიან უკავშირდება იმას, რომ ადრე ცარიელ ქალაქში დადიოდა მარშრუტკა და დღეს დადის ძალიან გადატვირთულ ქალაქში. რაც მძღოლების მდგომარეობას კიდევ ბევრი რამ უკავშირდება, ხო? კიდე რა გვაქვს მძღოლებზე, ისი ვარაუდი შეგვიძლია. ანუ რა ვერსიები გვაქვს რა? და ნაცნობი შეიძლება რაღაცა დავამატო. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ანუ ადრე 2017 წლამდე რეგულარულად 24 საათის განმავლობაში ჩართული ხმამაღლა. და თვითონ შეეძლო მძღოლს განესაზღვრა, რომელ რადიოს აიჩვენდა და ეხლა ძირითადად არ აღვიქვება რომ რადიო ჩართო. მაგრამ მაინც სამრაწიცები არსებობს. და თუ გიგულგაც ამას უსმენენ ხოლმე, ანუ რაღაცა ტრადიციულ ქართულ. ანუ რაღაცნაირად შეიძლება ითქვას, რომ რაც ჩამოთვალეთ, აქედან რაღაცები გაუარეს და რაღაცები გაუმჯობეს და რეალურად, ხო? მძღოლზე, იცი რა, ერთი რამ მინდა რომ შემოგთავაზოთ, რომ მძღოლის ცვლილების, მდგომარეობის ცვლილებაზე კიდე ერთნაირად ვიფიქროთ, რა. რა წარმოგიდგენთ, რომ იყო მძღოლის მდგომარეობა მანამდე? კომპანიის შემოსავალზე ერთი ნამდვილი ზოგადი ტენდენცია არის, რაც თქვი, არის ზოგადად ამ მოსწრების პრო გაჰომოგენურება, პრო ერთგვარი გახდა
ვიდეოს ვიზუალის დონეზე თუ თვითონ გავუსტილებთ. მაგრამ ეს ჩემი აზრით, ანუ მე არ დავარეთ ეს რელას კონტექსტულა, ანუ ბერძენი აკრიცხორია და ყოველ ისტორიას რეგულარულად ვიქენებ, ასოს, მაგრამ ერთხელაც დავრდი არის რომ ეს ჰომოგენურება არის ზვალის თანხმების კერები, თანხმების ხარჯზე. იქნება ეს აი ადრე გადავუყოთ კითხავდა, მიიღავდა რა ქუჩის კუთხეზე ფაქტს და თუ არა გადავკეთე სხვა ყოფილი გამიქონია შეკვლა, მინახავს ოცა საში მიიყვანა მეერე ადამიანი ასეში და ასეში და ეს შეიძლება პოზიტიური იყოს, ეს კერძო თავისუფლება შეიძლება ნეგატიური, მაგალითად თავისუფლება მოეწია, ანუ მოეწია და აი ეს რა შეიძლება ერთ რამეს კითხავთ რა, გზავრის პოზიციიდან რა სიტყოდით უფრო ჰომოგენიზაცია უკეთესია თუ არა? მოგვიყვარეს. კარგი. აუ, სხვა პოზიციაზე. ხო, არ ის როგორ ჩემთვის უხერხული სათქმელია. იმიტომ რატო ხარა? იმიტომ რომ მე მგონია რომ აი ეს დეპერსონალიზაცია, ხო, უფრო მეტი პერსონალურობა, უფრო მეტი ინტიმურობა ძორსა და ძაურს შორის ჩემთვის დადებით რამე დაგიქმება. მაგრამ რაღაც ისეთ რისკებთან არის დაკავშირებული. რომლის დარეგულირებაც ამ ჰომოგენიზაციით შეიძლება არ იყოს ცუდი და ამიტომ რაღაცნაირად მე პირადად დაგეთანხმებოდა. გისმენთ? ჩემი გამოსული მარკისტული არ შეხვდა, აგრესიული მარკვა ისე ძალაშია, რაც კარგო კონკურენციასთან არის დაკავშირებული. შეიძლება ამ შემთხვევაში, მაგრამ ზოგადად მაინც ერთი ძალიან მიზერულია და მძღოლთან არის. მძღოლთან არის, ხო, მაგრამ თვითონ კომპანიისთვისაც ეს არის შემოსავალი. თუმცა აი მაგალითად რადიოს ამბობი გარეგნული და შეიძლება არ არის რადიო, მაგრამ იმის არჩევი არის თუ ამ რეკლამას მოუწევთ. კონცენსუსი აღგაცეთ. იყო და არეგული და მაგრამ მოწევს მართლა ძალიან აკონტროლებენ რამდენადაც მოწევს. ჩენილები, მაგრამ ეს არ არის არგუმენტი იმ წინააღმდეგრაციით თქვა, რომ შედარებით შეფარდობითა ძღოლის შრომას მიეცა სტანდარტიზება, ხო? მე მგონია, რომ ახლა უკვე უნდა მოუყვე ცოტათი ის, რაც მე ამასობაში ვისწავლე ამ სექტორის შესახებ, როცა ვაკეთებდი კვლევას. იმისთვის, რომ ერთად ჩვენ მე მგონია, რომ რაღაცნაირად არ მივედით განსაკუთრებით ძღოლის კომაიობის ნერვამდე რა. და ეს ნერვი ჩვენთვის ძალიან ცხადი არ არის, მაგრამ რაღაც სახის ინფორმაციები მაქვს, რომელიც მიხედვითაც შემიძლია რომ მოგიყვეთ რა. პირდაპირ მეტყვით ეს ამის, რომ მე ჩამოვედი საქართველოში ეგეთი შეხედულებით, რომ ფიქრობდი რომ აი ბიშკეკში რა მძიმე მდგომარეობაა, მაგრამ წარმოიდგინეთ რა რა ბიშკეკში რა ხდება, ხო? ბიშკეკში არის ისაც პრე ჰოთელ მარშრუტკება მდელი საქართველოში, ხო? ძღოლები არიან ასე თვით დასაქმებული ტიპები, არსებობს 53 კომპანია, ანუ წარმოიდგინეთ მაგალითად დასაყოფილი სექტორია, მაგრამ არიან ძალიან მოქნილები რა. ოღონდ მოქნილობა ერთი თემაა, მაგრამ რეალურად ფული რო იშოვო, უნდა იმუშაო 15-16 საათი და ძალიან ძიმე გარემოში. ჩვენ თუ ვამბობთ რომ თბილისში
მანქანები არის როგორც ფიქსებს გას 5 და 10 კაცი ბიშკეკში როგორ არის სით არის დაახლოებით 25-დან 35 წლამდე მერსედესის სპრინტერები რომელიც უკეთესი მანქანაა როგორც ასეთი მაგრამ 30 წელს ასახში არა და წინა ისინი დასაზომი ადგილები არის მოხსნილი ან დაახლოებით 14-15 კაცი ჩდება და 20-25 დგება მანქანაში რომელიც გათვლილია 10-12 კაცზე ხო და ვფიქრობდი რომ აი საქართველოში არის მსგავსი მდგომარეობა ოღონდ უარესი იმ თვალსაზრისით რომ ერთი კერძო კომპანიის ხელშია მძღოლები დასაქმებულები არიან ანუ რაღაცნაირად ცოტა კლასობრივ უპირატესობასაც კარგავენ იმიტომ რომ მათი ქონება აღარ არის ანუ არ შეუძლიათ თვითონ იყვნენ მანქანის მფლობელები და ну ჩამოვიდნენ განწყობით რომ აუ ეხლა ნახო კიდე უარეს საშინელებას ეხლა რა მოხდა ძალიან ახსაფთოვანებელი რამე ჩემთვის მაგრამ წასასაცილო რომ ამ ყველაფრის კურებისას მე აღმოვაჩინე რომ რეალურად პერსონალურად მე ესე ვაფასებ რომ 2011 წელს ყვითელი მარშრუტების შემოსვლით მოხდა ძალიან მაგარი რამე და ეხლა ვეცდები რომ აგეხსნათ რატო მე რა მიზეზები მაქვს ამის საქმეში და მე მინდა რომ კიდე შემეძინააღმდეგო რა და დავუბრუნდეთ აი ამ აიმსულაც რა აქ ჩანს რომ ცალკე დავწერთ წარშობას ჩვენი ნაწერი ან მაგდელ ძღოლის მდგომარეობის ცვლილებებს უბრალოდ ხასვა ძმა რა კეთებ რომ ამის ჩამოთვლა შეძლოთ თუ რაღაცა იქნება მოკლედ მე მგონია მოდი ერთი ერთი ეს ვთქვათ რა რეალურად ამოხდა ხო 2011 წელს შემოიყვანეს ეს დაახლოებით 2500 მარშრუტკა რამდენადაც ჩვენ ვიცით ეს იყო ძალიან ისე წინასწარი მოლაპარაკების საფუძველზე კომპანიასა და სახელმწიფოს შორის უკვე არსებობდა ეს მოლაპარაკება მე ჩატარდა ტენდერი გადასცეს მთელი სექტორი 4 კომპანიას, რომელმაც მე დააარსა ერთი მენეჯმენტური კომპანია, რომელსაც ჰქვია თბილისის მიკროავტობუსი. ანუ ეს 4 კომპანია ისე 4-ად არის დარჩენილი, მაგრამ ერთი ადმინისტრატორი ყავს სექტორს, ხო? ანუ ეს ხელოვნური მონოპოლიის გაკეთება. შემოიყვანეს ეს მანქანები, რაც ნიშნავდა, რომ ვისაც კი მანქანის მფლობელი იყო, ეს მანქანები უნდა დაყიდულიყო და მიათირავეს, ანუ დღესდღეობით ყველა ძღოლი არის ქირის გადამხდელი ძღოლი, ქირის და გადასახადების, მას ქვია იმდენ წარმე კომპანიასთან გაფორმებული ეს 7-წლიანი კონტრაქტი მარშრუტის მძღოლთან და მარშრუტის მძღოლი იხდის ყოველდღიურ ქირას, თუ ეს ქირა მაღალი არის, მაშინ მას აქვს კონტრაქტი რომ 7 წლის მერე მას გადაეცემა მანქანა, თუ ეს ქირა დაბალია მას არ გადაეცემა და ამაზე დამატებით ის იხდის სხვა გადასახადებს რა დაახლოებით ესე 45-დან 80 ან ზოგჯერ იშვიათ შემთხვევაში 100 ლარამდე შეიძლება იყოს მძღოლის ყოველდღიური გეგმა. ჩემი აზრით რატო არის ეს კარგი? მე მგონია, რომ კლასობრივი ურთიერთობების ცვლილების თვალსაზრისით მოხდა ორი ძალიან საინტერესო რამ. ერთი არის უფრო ჰორიზონტალურ დონეზე გათანაბრება აქტორების და მეორე არის და ეს არის კლასის თემატიკაში მოტრიალე თემები და მეორე არის ვერტიკალურ დონეზე კლასის გამოკვეთა კლასობრივი ურთიერთობების რეალური გამოკვეთა ხომ გათანაბრებაში და ახლა აქ მივდივართ უკვე იმაზე იმასთან რაც გოგას საუბრობდა რომ რა ხდებოდა 2011 წელს და ახლა რა როგორი სურათი არის ის მიხედვით რაც მე დამინახე ხომ ძღოლებთან საუბრის ეს რა 2011 წლამდე იყო აი მოხსენების შესავალში რაც დავწერე რა რაღაცა კორუფციული კაპიტალიზმი სადაც რეალურად
ფასფრი ურთიერთობა იყო ძალიან ჩახლართული, ძნელად სახელდებადი, მაგრამ საკმაოდ ექსპლუატაციური ფორმის. ახლა ეს რას ნიშნავს? არსებობდა რამდენიმე კატეგორიის აქტორი, ხო? ეს სამგადამხაზო აპარატი. ცალკე ბოქსები გამოყოთ და მე შეგურამე იქნა და წავში. არსებობდა 4 აქტორი. ერთი იყო ხაზის მეპატრონი. მეორე იყო მანქანის მეპატრონე. მესამე იყო ცხოლი მფლობელი, ან მანქანის მფლობელი ცხოლი. და ბოლო იყო დაქირავებული ცხოლი, არ ვიცით თქვა. ახლა ახახტებოდა რა. ხაზის მეპატრონეები, რა თქმა უნდა, ეს არის ოფიციალური ხაზის მეპატრონეები, უნდა ოფიციალურად სახელმწიფოსი არის ხაზები. ეს ხო აბსოლუტურად პარაზიტული სისტემა შეიძლება ითქვას, სადაც ვიღაც ადამიანები გააკეთებდნენ ინვესტიციას არაფორმალურად ხაზის შესყიდვაში და მერე ამ ხაზზე ვინც მუშაობდა დანარჩენი სასწავლი ამათგან ამოქმედათ ფულ. რამდენადაც ეს იყო არაფორმალური, აი მეპატრონეს ხაზის მეპატრონეს და დაჟე მანქანის მეპატრონესაც, მაგრამ ყველაზე მეტად ხაზის მეპატრონეს აუცილებლად ჭირდებოდა დამატებითი აქტორები, რაც იყო კრიში. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს კრიში შეიძლება ყოფილიყო სახელმწიფო და არასახელმწიფო, ხო? იმისთვის, რომ არაფორმალური ფლობელობა გაიმაგრო, შენ გჭირდება რომ ვიღაცა დაგიდასტუროს და როგორც ვთქვა, ახსრულება დაუკეთოს შენს უფლებას რაღაცის საკუთრებაზე, ხო? ჩვენ შემთხვევაში ხდებოდა ის, რომ ხაზის მეპატრონეები ნაწილებდნენ აი ქვემოდან წამოსულ სხვა აქტორებიდან და თქვა მანქანის მეპატრონეები სხვა აქტორებიდან წამოსულ ფულს არაფორმალურად სახელმწიფო და არასახელმწიფო ფარმებს. ახლა როგორც მეხვდები, საქართველოში არ შექმნილა რაღაცა განსაკუთრებული, ანუ ჩვენ თვით უცნობი მაფიოზური სქემა, რომელიც იქნებოდა რაღაც აუცილებლად კვლელობებზე და სისხლის ხვრაზე დამყარებული, მაგრამ იყო ძალიან დიდი არაფორმალური ფულის დისტრიბუცია ხდებოდა აი ქსელებში რა. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ის იყო, როგორც აი შეიძლება ითქვას redundant, როგორ იქნება ქართულად, არარელევანტური აქტორები თუ შოულობდნენ ფულს, ზედმეტი აქტორები შოულობდნენ ფულს რეალურად აი თორი მფლობელების და დაქირავებული მცხოვრების შრომის ხარჯზე. ის ფული არაფერში არ მიდიოდა, პროსტა არაფორმალური რედისტრიბუცია იყო და ეს ამ ადამიანების პროდუქტული ფუნქცია მარტო ის იყო, რომ თავისი ფულის ამოღების მექანიზმები რეალურად დაეცვათ რაღაცა არაფორმალური მექანიზმით. ძალიან საინტერესო არის, როცა მძღოლებს და რა ხდებოდა ახლა ყველაზე მთავარი და რო ამბობ რა რომ გათანაბრება და რაღაცნაირი დარქმევა მოხდა სახელის, ხო? აი კომპანიის შემოსვლით. რომ ეს ესე კი იყო რაღაცნაირი ჩახლართული მდგომარეობა, მაგრამ მძღოლი როგორც ესეთი ვერ ორგანიზდებოდა, ან კიდევ უფრო ცუდად ორგანიზდებოდა, ან კიდევ უფრო ცუდად აღიქვავდა მის მდგომარეობას ვიდრე დღეს, იმიტომ მძღოლი თავისებურად იყო ამ კონკურენციაში ჩართული იმ თვალსაზრისით, რომ რაღაცნაირად ალიანსში უნდა ყოფილიყო თავის მფარველებთან, რომ თვითონაც აი ეს სამუშაო ადგილი შეენარჩუნებინა. ანუ მძღოლი ხაზის მეპატრონეს, რომელიც მისი მთავარი ექსპლუატატორი იყო, რეალურად არასდროს არ დაუპირისპირდებოდა და ვერასდროს ვერ უპირისპირდებოდა, იმიტომ რომ მისი კონკურენტი იყო მეორე დაქირავებული მძღოლი. აქამდე გასაგებია გოგასაკეთო. მანქანის მეპატრონე, რომელიც სახლში ზის და ფული მისდის და მძღოლი მეპატრონე. ანუ მძღოლი, რომელიც ანუ მანქანის მეპატრონე, რომელიც თან ასევე მუშაობს თავის მანქანაში. მესამე არის ფაქტობრივად პირველი და მეორე და მეოცე ეტაპი. არა, ესენი ოფლაინი გარი და შეიძლება ვიღაცა იყოს ხაზის მეპატრონეც და მანქანის მეპატრონეც. ძალიან შეიძლება არ არსებობს თქოს ესეთი შემთხვევა, რომ მძღოლი მფლობელი ყოფილიყო ხაზის მეპატრონე, ანუ რას გულისხმობ, ხაზის მეპატრონე არასდროს არ დაჯდებოდა და თვითონ არ იმუშავებდა.
უბრალოდ ისმოდეს და მესამე აქტორად უიდაოთი ერთადოსა. ხო, ხო. აა არა, მაინც არა. და რატო არა? იმიტომ რომ შეხარ დაქირავებული მძღოლი ან შენი პოზიცია სხვა არის ვიდრე მანქანის მეპატრონეობა. ან რო ვერ შეაჯვარე ამას რა პოზიციურად განსხვავებულია. კი, არა, ერთად რო დადორე ეგარი, მაგრამ ხოლმე ანუ ძალიან განსხვავებული ეს არის. შეჯვარე ვერსია არის მესა. ყველაზე მეპატრონე ხარ და მძღოლი. შეჯვარე ვერსია არის მესა. ხო. მაგრამ გაჩნია რასთან უარდება რა ეს მაგალითად ხაზის მეპატრონე აი ხოლმეებს რა არასდროს არ დაჯდებოდა მანქანაზე თვითონ არ იმუშავებდა. რა ან ძალიან იშვიათ შემთხვევაში. იმიტომ რომ იმას ფული აქვს ჩადებული რა ის ან ხაზის მეპატრონეს თავისებურად პროსტა კრიშაა რა ფულის ამომღები მექანიზმია ხაზის მეპატრონე. ხაზის მეპატრონეს აღარ ყოლებული საკუთარი მანქანები? კი. ხო, ეს ორი ამის ობიექტი ხდება შეიძლება რა. და მე თან მანქანასაც გაქირავებ და თუმცა ანუ არ ვიცით რამდენად ხშირად რა. ამაზე ჩვენ სტატისტიკა არა. ჩვენ გვაქვს მონახულები. ყველა ერთი კითხვა სწორედ ის ინფორმაცია მოვაწო. ხაზების რაოდენობაზე საუბარი მარკის კონტროლი როგორ ხდება? ანუ ხაზების მაქსიმალური ოდენობის გასაზრდელი ვოლიუმი. მერია და ეს ხო რეგულირება? კი, ანუ რამდენი ხაზი ეხა 58-ანომერი მასში გამოსულა. აი 58-ანომერი ამ ძალიან იქნებოდა. რა სადმე? თუ ესეც არანორმალურად შეიძლება იყოს. ეხლა ხო, ეს არის ძალიან საინტერესო რამე. რაზეც როგორ გითხრა რამე ძალიან დეტალური ცოდნა საქართველოს кейსზე არ აქვს და კიდევ ერთი მიზეზის გამო არ აქვს. მე გიხატავთ ცოტა ზოგადად სურათს, მაგრამ ეს სურათი რა თქმა უნდა იცვლებოდა 90-იანების დასაწყისიდან 2011-მდე, ხო? 90-იანებში ფლათ არავითარი რეგულაცია არ იყო, 2000-იანებში უკვე დაიწყო განკვეული სახის რეგულაციები. 2000 წლებში ამათ თქვათ მძღოლებს და საერთოდ თელ სექტორს ჩამოაგდა ერთი ძურბელა, რაც იყო მანამდე პოლიცია. და რაც დღესაც არის, თქვათ, ბიშკეკის შემთხვევაში, პოლიცია არის ერთ-ერთი მთავარი ფულის ამოღების მექანიზმი, გაიგვია ისევ, რაც ჩვენთან არის საპატრულო პოლიცია და ჩვენ შემთხვევაში სახელმწიფო არ გაკიდებია ამ ძღოლებს ისედან პოლიციის რეფორმის შემდეგ. და იქ არის ჩვეულებრივად ფულის ამოღების მექანიზმი, ხა ხო ცხადი არის, რომ მარშრუტის ძღოლები აღვლებს მოძრაობის წესებს და მეორე თუმცა გააჩნია არსებობს კორუფციული ტარიფები, რაზე რას იხდი და იმ ტარიფის მიხედვით იხდი რა. ანუ მე თვითონ ვარ პირადად შესწრებული, აი ესე როგორ გადადის ჩემს თვალწინ იღებს იმ რაღაც 100 სომს მე პატრულთან გიარა და გაისტამ და მოდის უკან ხოლმე არ ვიცანებს. პირველ რიგში ძალაუფლებიოდ ისინი ძალიან ყარად იდგნენ და ძღოლები დასასრულები იყვნენ, ძღოლები იყვნენ ერთმანეთის კონკურენტები და ძღოლის ძდომა სექტორზე განსაზღვრული იყო მეპატრონისა და განსაზღვრული ხანზის მეპატრონის მიერ ხდები. და შესაბამისად ხო ხდები და თან მობილიზება ცოტა არის რა, იმიტომ რომ ხანზის მეპატრონის წარმოიდგინეთ ეს ჩვენთან ისე კი არის, რომ ერთი ხაზი თქვა და ერთად ცხანობდნენ იყო ერთი ადამიანის სულ რა. იმ 9 ნომრიდან 2 ადგილი ვიღაცის იყო, 5 ადგილი ვიღაცის იყო, 6 ადგილი ვიღაცის იყო. ხტები ანუ აი როგორ თქვა რა, ცხურბელების სერიები იყო რა. და ყველა თავთავის რაღაცას იღებდა და იქ მოკავშირე პირველი ის ტიპი არის, ვინც შენ სექტორში შეკტენას ამუშავოთ, ხო? იმენა შენი ხაზის უფროსი ვინც არის რა, ვინც შენ დაგასაქმა რა, იმიტომ რომ შენ ეკონკურენციები სხვა სექტორი იყო გაბედილი, როგორც თვითონ ამ სექტორში მომუშავე ადამიანებიც ამბობენ, ან ტერმინით, იმიტომ რომ ყველა ცდილობდა რომ ამაზე ფული ეშოვნა და გოგარასაც კითხულობდა. კიდე ეს დეტალურად მე არ ვიცი, მაგრამ რამდენადაც მე ვიცი, გაბედილობაში იგულისხმება ის და ანალოგიური ხდება ბიშკეკში, რომ რამდენადაც შეიძლება მეტი მანქანა შეყოთ მე ერთსა იგივე ხაზზე. აი სანამ ის ხაზი გაუძლებს დატო ერთვას და რამე თუნდაც ძალიან მარგინალურ შემოსავალს იძლევა, ეტერება და ეტერება აქტორი რა. და ნუ მე რა თქმა უნდა ვიდიოდა, ესეთი არანორმალური რეგულირება ამ ყველაფრის დისპეჩერების ხოლით, ძღოლებს შორის მოლაპარაკებით, მეპატრონებს შორის მოლაპარაკებით, იქ ინტერვალს განსაზღვრავ იმან რა გამას გააკეთებ, რომ რაღაცნაირად ყველასთვის მომგებიანი დარჩეს, ხო? ერთი რამე რაც ამ ნაგებობის ამ ყველაფრის განხილვისას, რომ უბრალოდ ავტობუსების შემოსვლით და ქალაქის შემოსავლების გაჩვენებით ამ დანიშნულების შემოსვლით ზოგადად სექტორი დასუსტდა რა.
ანუ ნაკლები აობიექტურად ნაკლები მზადდება. ადრე ამ სექტორს ხალხი ძალიან ბევრად მეტი მომხმარებელი, ბევრად დიდი დატვირთვა ჰქონდა, მეტროში არ ჩადიოდა ხალხი, ავტობუსი ძალიან ბევრად უფრო ნაკლებად იყო და ფულიც მეტი იშოვებოდა. მაგრამ ის რაც დღეს მოხდა, ვთქვათ, ამ კომპანიის შემოსვლისაც მოხდა და შემოსვლის გარეშეც, რა უბრალოდ აღარ იქნებოდა ეს სექტორი ესე მომგებიანი, მარტო იმიტომ, რომ ქალაქში რაღაც მოძრავ მარშრუტის დღეს ასჯერ უფრო ხარჯიანია, ვიდრე 10 წლის წინ. რა კიდე ერთხელ ცარიელ ქალაქში დაგვდნენ მარშრუტები, როცა დღეს აშკარად ძალიან დათურთულ ქალაქში დადიანა, უკვე სხვა რო არაფერი, ბენზინის ხარჯი ეზრდება კატასტროფულად და თან ვერ ახერხებენ იმდენი წრის გაკეთებას, ხო? კიდე რომ მე მითხრა, თუ ძალიან მნიშვნელოვანი პოინტი გაქვს. ეხლა რა მოხდა ტრანსფორმაციით? რასაც მე ვუწოდებ თქვა გათანადრებას, ხო? აი ესეთი ძალიან არეული სექტორი გათანადრდა და აი ეს სექტორიდან რეალურად ყველას დაერქვა ძღოლი, დაკი ან ქირის გადამხდელი ძღოლი. ძალიან საინტერესო არის, რომ ინტერვიუებში აი როგორ გმოდის ხოლმე ცით, ძალიან საინტერესო რა აი თქვა რომ ყვება მძღოლი 2010 წლის პროტესტებზე. და გიყვება რომ ხო აი მაშინ და ეს უკავშირდება კიდე იმას რა, რატო არ იქნებოდა დაქირავებული ხაზის მეპატრონე, ანუ რატო არ იქნებოდა დაქირავებული ცალკე მობილიზებული რა. და ყვება ისე რომ ხო აი ჩვენ ვაპროტესტებდით და მაგრამ ჩვენ რა ეხა მძღოლის ასე ვინ რას ეკითხებოდა. ანუ როგორ გითხრა რა, მძღოლების უმეტესობაში ვინც მძღოლი მანქანის თუნდაც მანქანის ფლობელი მძღოლი იყო, არსებობს აი ეს აღქმა რა, რომ ის როგორც მძღოლი მაშინაც იყო ხმის გარეშე მყოფი ტიპი რა. ეხლა რა, ხაზის მეპატრონეები, რომლებიც იყვნენ წუმბელები რეალურად ჩემი შეფასებით და თქვენ შემედავთ თუ ესე არის, ხაზის მეპატრონეებმა თუ ისეთი ტიპები იყვნენ, ვისაც სხვა ბიზნესის გაკეთებაც შეეძლო დატოვეს სექტორი და ვისაც არ შეეძლო გახდნენ მძღოლები. ანუ ხაზის მეპატრონეები ჩამოქვეითდნენ მძღოლებად, რეალურად მანქანის მეპატრონეებიც ჩამოქვეითდნენ მძღოლებად, მაგრამ დაქირავებული მძღოლები, რომელიც ძალიან დიდი სექტორი იყო, ესენი რეალურად დაწინაურდნენ, იმიტომ რომ მოიშორეს. დაწინაურდნენ რა, სხვანაირ კლასობრივ პოზიციაში ჩადგნენ, იმიტომ რომ მოიშორეს, როგორ ვთქვა, ესეთი გაუთვლელი ძურბელების მასა. და ზოგიერთ მათგანს თვითონ აქვს იჯარით აღებული მანქანა, თვითონ აქვს კონტრაქტი უფრო გრძელვადიანი დადებული და ბევრად უფრო კომფორტულ და სტაბილურ გარემოში მუშაობს. აღშენ შეიძლება დასაქმებულ ხარ აღარ. აი, ნამდვილად ძიმავს. მეორე რაც ჩემი აზრით მოხდა ძალიან კარგი, იყო რომ აი გათანაბრების ფონზე მოხდა ზუსტად კლასობრივი პოზიციის არტიკულირება რა. იმიტომ რომ აი გაუგებარ როგორც ასე კორუფციული საბაზრო სისტემის პირობებში რეალურად, ხო? იმისი აღქმა რომ შენ არაფერი მიდმეზარი არ ხარ, ბევრად უფრო რთულია რა. დღეს უკვე ძალიან ცხადია მძღოლებისთვის, რომ კი ესენ ფრულ ფულს იმას ვთქვათაც რჩება, კი ქვია მიწარმეები, მაგრამ განსაკუთრებით ის მძღოლები, ვინც რაღაცაა ძალიან კარგი ხაზებზე არ მუშაობენ, ხდებია, რომ მათთვის უკეთესი სტატუსობრივი პოზიცია იქნებოდა და ზუსტად ეს უნდათ, რომ მათ დაეერქვათ მშრომელები. როგორ გითხრათ რა, ჩემი აზრით რა მოხდა, რომ აქ არსებობდა ძველ მდგომარეობაში არსებობდა ილუზია იმისი, რომ ვიღაცა არის ბიზნესმენი და ვიღაცა არის მცირე მეწარმე და ვიღაცა არის დიდ მეწარმე და რეალურად ეს სექტორი არაფერ მეწარმეობასთან კავშირში არ არის და დღეს მოხდა სახელდება, რომ დიდ მეწარმე და ბიზნესმენი კი არ ხარ, შენ ხარ დაქირავებული მუშა, შენ ერთადერთი პროდუქტული რესურსი, რასაც შენ ეხმობი, რეალურად არის შენ შრომი და სხვა. და ეს აბსოლუტურად სხვა მდგომარეობაში აყენებს მძღოლებს და თან ძღოლს გამოუჩნდა ანტაგონისტი. ანუ კლასობრივი პოზიცია ფაქტიურად გახდა ცხადი რა, არის მძღოლები versus კომპანია. მას გამოუჩნდა რეალური მობილიზებისთვის ადრესატი. ვინმე ხომ არ გინდათ ამ პოზიციებში შემოვედა ხისმი? ანუ ამაში მეტანობი რო აი მე მგონია ისეთი გამოიჩინა რომ ეს ძინა სქემა უბრალოდ არ იყო პარალელური და აი
სისტემისგან იყავით, აიქი აკონტროლებული და გადახდის სქემა, ანუ პრაქტიკული ნორმა იყო დაწესებული, რომელიც არ საერთოდ არ მიუთითებდა, მაგრამ აღარ იმუთებოდა თემა შეიძლება გააკეთოთ, გავშვათ. მე ის ყოველ ამათ თუ არ მოთხოვნები მქონდა, თხოვნე როგორც რა მოთხოვნებს. ხაზის მეპატრონესთან არ ჩემდნენ ამას დაფარულად. და რაღაცა ტიპის შეთანხმებას ახლდა, რა შეიძლება დღეს საერთოდ რა უნდა მეგანაიტო ფორეს პროფესიის ჩაერთვის. ერთ კომპანიასთან ურთიერთობაში გავყავთ და არა თავცალკე იმუნე წარმოქმნა. და აი ეს მეგონი ძალიან იმ დროს და იმ მოცულობაში მე მგონი ამათთვის უფრო საგების მომყარი ცხოვრებისთვის არის ხო ეს მიუხედავად იმისა რომ ეს თავის პასუხი მოსია გამოსულა შეიძლება იცი მაგიტომ მინდა ამის მოსმენა რა იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცა რომ დავინახო ვერ განმაზოგადებ ესე ძალიან თქვათ ბიშკეკის მძღოლის მდგომარეობას თბილისის 2011 წლამდე მძღოლის მდგომარეობას რეალურად ხარ მე ესე ყვები რაღაცებს მაგრამ ხო ცხადია ის რა რომ დღეს მძღოლს ეკისრება ყველა პასუხისმგებლობა ისე ანუ იმ გეკრეს იხდის და მე ყველაზე ტრაგიკული რაც არის მანქანა მისი პასუხისმგებლობა ისევე როგორც იმ შემთხვევაში რაც მძღოლი მეცეს საკუთრებად თქვათ ბიშკეკში ნაწილი მაინც და ანუ ბანკანაზე თვითონ არის პასუხისმგებელი, ბენზინზე თვითონ არის პასუხისმგებელი, რა ყველაფერზე თვითონ არის რაღაც სხვაგვარად პასუხისმგებელი. ანუ მისი სამსახურეობა, რომელობა დიდი არ გაუმჯობესებულა რა. ეს რასაც ჩვენ საუბრობთ უკვე აი ინდივიდუალურ ლაპარაკებებზე, ეს არის უბრალოდ ემპირიული კითხვა, რამდენად ეს ადრე უკეთესი იყო თუ არა. მე ამ მონაცემის მობილიზება უნდა გავაკეთო, რაც მე მომისმინე მძღოლებისგან. სადაც ისინი თვითონ აკეთებენ ამ არტიკულაციას, რომ ძალიან გათანაბრდა მათი მდგომარეობა და ისინი კიდევ თუ თქვა რეზერვებში იყვნენ მათაცი შოვის სამუშაო ადგილი დღეს. ვინც უფრო არა თქვა რა ფრიკაის იყო, რა ვინც უფრო მოწყვლადი იყო, ისინიც რაღაცნაირად უფრო მეტ რეჟიმში ჩაჭდნენ. თუმცა ხოლმე რა მართლა შესაძლებელია რომ რაღაცა კატეგორიისთვის გაუარესებული იყო. რაც მთავარია მე მგონია რომ ძველ სქემაში ყველაზე პრობლემები ის არის რომ ჩემი აზრით აქ ხო ძალიან თანასწორო ჩაგვის სიმძიმე რა. ვიღაცა მსხოვილი ალბათ შოვიდნენ მეტ პლუს და იქნებოდნენ უფრო ბედნიერები. იმის ხარჯზე რომ ძალიან დიდი ნაწილი მსხოვილების იქნებოდნენ უბედურები. და მე იქნებოდა აქ უკვე დამოკიდებული აი პერსონალურ ვის როგორ გავამართლა, ვის როგორ ხაზის მეპატრონე შეხვდა, ვის როგორ მანქანის მეპატრონე შეხვდა და როგორ მიაღწია ინდივიდუალურად მოლაპარაკებას. მაგრამ თანასწორობა აი ამაში, ჩემი აზრით რა და არა თანაბარი განაწილება ტვირთის, მაინც იქნებოდა უფრო მაღალი. ახლა მეორე რაღაცა შემდეგ შეგეძინა. ერთი რაც თქვი რომ მაინც ვერაფერს აღწევს. ანგონია ფოთისე იყოს, ცი? ანგონია კი არა, არსებობს ამის. როგორც ხარ, ძალიან ესეთი სენსიტიური თემა არის თვალსაზრისით, რომ რა თქმა უნდა, ცხადი არის, რომ ჯერჯერობით ისევ ცხოვრების კარგი მობილიზება არ მიმდინარეობს, როგორც ასეთი. თუმცა საუბარი იმაზე, რომ ცხოვრება მიიღო დასაქმებული სტატუსი და მათ კონდეთ როგორ თქვა, ესეთი სტაბილური შემოსავალი ისეთი როგორიც აქვს ავტობუსის მძღოლებს, ეს ძალიან ცხადად იკვეთება, რომ ავტობუსის მძღოლებს კი წუწუნებენ, მაგრამ მათი მდგომარეობა უფლებული მდგომარეობა გაცილებით უკეთესია, ვიდრე მარშრუტის მძღოლებს. მიუხედავად იმისა, რომ მარშრუტის მძღოლებს რაღაცა პატარა კატეგორია ალბათ მეტ ფულს შოულობს, მაგრამ ეს არის პატარა კატეგორია. ისე და მეორე ხოლმე შეგეცინა უნდა ეს ისეთი შანსი. ჩემი აზრით შეიძლება თუ შეიძლება გასწორებული თანამდებობასთან დაკავშირებით გამომდინარეობს აკრივებიდან ყოველთან ერთად შემდეგ ხომ არ უშვებ შეცდომას რომ შენ ამ ჯგუფს და იმ ჯგუფთან გაშეხება რომელიც არის რეალურად მოგებული
გამარჯვებული, გადარჩენილი ამ ცვლილებების შეხედვით. ისიც მომიდა. შეთქვი რომ აი ზოლები ესწრებენ ბევანდები, ზოლები არიან ყოფილი ხაზის მეპატრონეები, ყოფილი ზოლები, ყოფილი ხაზირაობული ზოლები. და პლუს ამას თქვი რომ რაოდენობა მარშრუტების შეცვლა. და აქედან გამომდინარე შეგვიძლია დავასკვნოთ რომ სულ მაგ სექტორში იყო დასაქმებული პირდაპირ თვითონ მიიღება შემოსავალს რაღაც მაგალითად 5000 ადამიანია დღეს დარჩა 1500 ზოლი და ეს არის 1500 მოგებული ანუ გამარჯვებული ბენეფიციარი იმ ფაქტორ შედარებით ამ ცვლილებებს. შესაბამისად მათი პოზიტიური განწყობა რომ არ არის ცოტა ბაიასი ცოტა მაგ მაგადენ აიყოთ. ეს საუბარი და მანდაც მოყვა. მობილიზების თვალსაზრისით ძროლები მობილიზდნენ 2013 წელს. თვითონ მეახსენებდნენ ამას, რომ 2013 წელს მობილიზება 2010 წელს მობილიზებასთან შედარებით უკვე აბსოლუტურად თვისობრივად განსხვავებული იყო და რა შესაძლოა 2010 წელს მობილიზდებოდნენ ხაზის მეპატრონეები. და იმათ უნდა აბსოლუტურად თავისი ინტერესები, იმათ უნდა ტენდერში გამარჯვება და უნდა რომ თავისი მანქანები დააპგრეიდებინათ და ეს ხაზები შეჩერჩენოდათ. და ძღოლებს რეაგურად არამხოლოდ მათი აზრი არ იყო გათვალისწინებული, არამედ ზოგჯერ აი მართლა აი ცულებდნენ რა, თუ არ მიხვიდოდი პროტესტზე ქვას წესრობდნენ რა და მანქანას დაგიზიანებდნენ, რომ შენ თქვათ ანუ რო ვთქვა რა, ამათი მობილიზება რო გაეკეთებინათ რა. ანუ თვისობრივად ის 2010 წლების პროტესტი და აქტორების თვალსაზრისით ის პროტესტი აბსოლუტურად სხვა არის. 2013 წელს შენ ყავს უკვე უკვე როგორც ვთქვა, თქვა განანადგურებული ჯგუფი, სადაც ხაზის მეპატრონეც და ყოფილი დაქირავებული მწოლის და ყველაფერი ამას შორის თუ სექტორში დასაქმებულია დარჩენილი არის როგორც ანუ ქირის გადამხდელი მწოლი. და აქ მოთხოვნებიც და ასე იგი მობილიზების მიზეზებიც და მობილიზების შედეგებიც არის აბსოლუტურად ამოდის მძღოლების პოზიციიდან, რომელსაც უფრო როგორ თქვა რა, მსგავსი რაღაცები აწუხებთ ამ წუთას, ან 2013 წელს და რეალურად მათ მიახსენეს საკმაოდ მნიშვნელოვან დათმობებს კომპანიის მხრიდან. ერთი დათმობა იყო ის, რომ მძღოლები სერიოზულად აპროტესტებდნენ აი ყოველდღიურ გეგმებს. მეორე დათმობა იყო, სად გააკეთებდნენ მარშრუტის მძღოლები მანქანებს, ანუ რემონტის თემა რა. ეს არის ტრანსაიდერის თვითონ მძღოლები როგორ ყოფილან რა, ჩვენად გითხოვით, იმიტომ რომ ყველაზე წვალო პრობლემა ეს იყო რა, ზოგი ამბობდა რომ მე ამდენ სამშობლობ და თქვენ მამდენს მართმევთ, ზოგი ვიღაცა მე შოულობს და იმას იმ სარტმევთ და რა მოხდა, რომ ადგას კომპანია მძღოლებთან ერთად რაღაცა ტექნოლოგიების ვიდეოების დამონტაჟები, ანუ ვიდეო თვალების დამონტაჟები და რეალურად ადამიანების გამოყოფით, რომელიც ვთქვათ 2-3 კვირის მანძილზე აკვირდებოდნენ კონკრეტული ხაზის საშუალო ზავი რა არის და თვითონ იმიტომ რომ მანამდე ეს გეგმა იყო დაწესებული, როგორ ვიცით, კონსულტაციას გაიმუნებ ხაზის მეპატრონესთან, ვინდას შოულობს, ვინდას ვერ შოულობს და იმის მიხედვით ადგენდნენ. ეს პროტესტი რომ წამოვიდა, რეალურად კვლევა მოკლევა გააკეთეს სექტორის, ძღოლები თვითონ ესე ამბობენ, რომ ჩვენი ჩართულობით ხდებოდაო, ჩვენი თანდასწრებით ხდებოდაო და რეალურად დაითვალეს რა შემოსავალი აქვს მძღოლს, ჩამოუკვიდეს რაღაცები და დაახლოებით ისეთი გეგმები დაუსვეს, რომ დღეშემი ძღოლმა სავარაუდოდ, ეხლა ეს არის მეტნაკლებს ვსაუბრობთ, ხო? ისევოს 50 ლარი. ანუ რეალურად დაუჩნდეს რაღაც თვალსაზრისით ხერხას რა. აი ტექნოლოგიების და მეთოდების ჩართვით. რაც ძღოლებს უმეტესობას მოსწონს ხარა, ნაწილს არ მოწონს, იმიტომ რომ ზოგს შეუმცირდა გეგმა, ზოგს გაეზარდა გეგმა. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ დარჩენილი არის თანასწორობა შემოსავლის თვალსაზრისით, ეს შემოსავალი მაგრამ გათანაბრდა. თვითონ შემოსავალის გათანაბრდა ამ გეგმების დარეგულირების ხარჯზე. მეორე იყო რემონტი, რაც ძალიან აწუხებდათ, იმიტომ რომ ეს ფორდის მანქანები თუ არის და უნდა მიეყარათ ფორდის ცენტრში, სადაც იმ სერვისში სადაც ყველგან გადაიხდი 20 ლარს ასენი ახდებინებდნენ 3000. და ეს მოხსნეს რა, მე კომპანია მოთხრა რომ კარგი, თქვენ სადაც გინდათ, რაც გინდათ ის გააკეთეთ, ოღონდ ჩვენ შევამოწმოთ რომ მანქანა იყოს გამართული
და ერთადერთი ჩვენ დავითხოვებთ ზეთის ჩასხმის, რაც ზეთის გაკონტროლების მექანიზმს, იმიტომ რომ არ უნდა თქვენ ზღოლება ცუდი ზეთი ჩასხას, იმიტომ რომ მე მანქანა გაფუჭდება და ამას ეხლა უკვე აღარ გიჩვენება ძალიან, იმიტომ რომ ზეთი დარჩა ერთადერთი რაშის კომპანია ერევა. რა და დანარჩენ ვისთანაც უნდა იმასთან არ ერთობენ მანქანას. მე სამე ერთ-ერთი მოთხოვნა, რაც ამ 2013 წელს იყო დაკანებული, უკვე იყო რომ გაგხატეთ საქირავებული მუშაკები. რაშის კომპანია არ გავიდა. და ეს არის ჩემთვის უკვე მომავალზე საუბრის თემა რა, რატო ვერ ხდება ამ ცუდას მძღოლების დასაკმაყოფილების დასახმარებული სტატუსის მიცემა და რა პრინციპი არის ის, რომ ესენი დარჩენილები არიან ესეთ იმეწარმეებს. ყოველ შემთხვევაში 2013 წელს მართლა ვერ დავუკმაყოფილეს და სერიოზულადაც არ განვიხილავთ ეს მოთხოვნა. მაგრამ ჩემი აზრით ეს მიღწევები რაც ხოლმე ხონდათ არის თუ მაგრამ ვთქვი, ხელწარმოსაკრავი არ არის ქართულ კონტექსტში, სადაც ძნელია მობილიზება და ესეთი პრობლემა კომპანიის დონეზე ჩარევების მიღწევა, ხო? ეხლა მივიდეთ მეორე საკითხთან, ანუ მოგებულების და დამარცხებულების საკითხთან, რომელსაც მივყავართ ჩემს კიდევ ერთ არგუმენტთან, თუ რატომ მომწონს მეტნაკლებად ეს კომპანიის შემოსვლა და ეს არის სექტორის მოქნილი ფორმალიზება, სადაც დასაქმების უფლება, ან ადამიანების დასაქმება, რაც შეიძლება მეტი ადამიანის დასაქმება, იყო ერთ-ერთი პრიორიტეტი. ამასაც ორი მხარე, ანუ როდესაც კომპანიის შემოსვლა დაიწყო, რეალურად თვითონ დავიხატეთ შემოსვლები. თვითონ თავრობან ამ პერიოდში და პროფკავშირები ამბობენ, რომ მათი ჩარევით, თუმცა დღესდღეობით ან ოფიციალურ პროფკავშირებში და ალტერნატიულიც არსებობდა, რეალურად გაწევრიანებული ძოლები არ არიან მარშრუტის ძოლები და არც დიდი ჩართულობის განცდა აქვთ. პროფკავშირები ამბობენ, რომ მათი ჩარევით მოხდა ის, რომ სახელმწიფო პირდაპირ განსაზღვრა წინასწარ კონტრაქტზე დაიდო კომპანიასთან, სახელმწიფო თქვა, რომ დაასაქმეთ სექტორში უკვე დასაქმებული მოსახლეობა. და ეს მართლაც ესე მოხდა. მაგრამ უფრო საინტერესო რა მოხდა? იმისთვის, რომ ეს დასაქმება ყოფილიყო მოქმედი, დღესდღეობით რა ხდება? არის ერთი მოიჯარე მანქანის, ანუ ნახევარგრად ფორმალიზება მოხდა. და დანარჩენი შემცვლელი მძღოლები, რომლებიც გაფორმებულები არიან შემცვლელ მძღოლებად. და მე უკვე მძღოლებს აქვს თავიანთი მოლაპარაკება და რეალურად უმეტეს შემთხვევაში მანქანა იყოფა ორ მძღოლს შორის, ერთი მუშაობს 15 დღე, მეორე მუშაობს 15 დღე და იმის მაგივრად, რომ ეს სექტორი ასაქმებდეს დღეისთვის 2000 ადამიანს, რომელიც არის მაქსიმალური რაოდენობა მანქანების, რაც დღეს გამოდის, ვთქვათ, რაც ექსპლუატაციაშია, ამის მაგივრად ასაქმებს თითქმის 4500 ადამიანს. და ახლა დაფიქრდით ამაზე რა, რომ თუ ადრე იყო 5000 მანქანა რეალურად შემცირდა, ანუ როგორც ვთქვა, მანქანების ექსპლუატაცია გაიზარდა, მაგრამ შემოსავლის თვალსაზრისით, ანუ იმავე მანქანაში, იმავე მანქანის მოხმარების პროცესშივე ნაწილდება შემოსავალი, რა ასე ვთქვათ, რა ერთი მანქანა არჩევს სუნცირე ორ კაცს. ახლა ეს კარგია თუ ცუდია, მაგრამ ამას კარგი რაც არ მაგილე მოგიყვებით და რისკებიც აქვს, ხო? რისკი აქვს ის, რომ იქ ძალაუფლებრივი მდგომარეობა უკვე როგორ იყოფა რა, თქვათ ერთი რო არის მოიჯარე მძღოლი და სხვებს როგორ ექცევა, თქვათ სხვა მოიჯარეებს, ეს არაფორმალური ხელშეკრულებები მათ შორის, როდესაც დადგება პერიოდი, რომ მათ მიეცემათ ეს მანქანები, როგორ how will it be play out, როგორ გათამაშდება, ეს ჩვენ ჯერ კიდევ სანახავი ვართ და მე გონია რომ იქაც შეიძლება იყოს რაღაც სახის უთანასწორობები, თუმცა ამ ეტაპზე ისეთი მდგომარეობაა, რომ ძღოლების პერსპექტივიდან რაღაცნაირად თანაბრად არიან და მათ ესეთი თავისი ხელშეკრულებები და მოლაპარაკებები აქვს, რომელთან მიმართებაშიც ყოველ შემთხვევაში ძღოლები კომფორტულად გრძნობენ თავს. კიდევ ერთი უპირატესობა ესეთი ცოტა მოქნილი ფორმალიზების ჩემი აზრით არის, რა იმ გარანტიში, სადაც რეალურად პროფკავშირები არ არის ისეთი ძმიერი და სახელმწიფო აღიქმება იმის პასუხისმგებლობას, რომ რეალურად რაღაცნაირი სოციალური დაცულობის ქსელები არსებულიყო, კომპანიამ არ დაარღვია
მანამდე არსებული ესე ვთქვათ კოლექტივები. ანუ ის რაც სექტორში ორეგულირებული იყო 90-იანების და 2000-იანების პროცესში და განსაკუთრებით ეს კოლეგიალობა რაც არსებობდა, ეს გადმოვიდა უკვე და ძღოლებს რეალურად მათი როგორ ძალიან უხეში ჩარევა არ არის გაკეთებული, ჩემი ასე გათანაბრების მხრივ არის გაკეთებული ჩარევა და დანარჩენად ბევრი რაღაცა კოლექტივებზე არის შენარჩუნებული და კოლექტივები მუშაობს მართლა როგორც პატარა ჯგუფები, რომელიც ერთმანეთს რომელიც პირველი საპორტ გრუპია რა და დასულობას ქმნის რა. და ანუ რა იჭირება ის რაც ბევრ სხვა სივრცეში ჩვენ ხედავთ, ხო, რომ ძღოლები ვიღაცას თუ ვიღაცა მოუწოდება აღმოვიდნენ ფულს, ვიღაცას თუ მანქანა დაეტრება, იცდებიან რომ რაღაცა წაახმარონ, ითამაშებენ ლატარიას, რომელიც არის რეალურად ინტერესის გარეშე კრედიტის მიღება, რაღაც დროს ამ ფულის დაგროვება. და ეს კოლექტივები დარჩა და შეიძლება ისეთი ადამიანებიც შემორჩა ამ სექტორს, თქვათ აი ესენი რაღაც დისპეჩერები და ვიღაცები, ვინც მანამდეც იყვნენ ამათთან ერთად რა. ეხლა ეს რას ქმნის გარდა იმისა, რომ სოციალური დაცულობა არის, ასევე ქმნის რაღაც შედარებით დაბალ კონკურენტულ გარემოს. იმითი რომ კომპანია რაღაცა ის გრძელვადიანი კონტრაქტები და კონკურენტული გარემო უფრო შემცირდა თავისებურად, იმიტომ აი თქვათ ბიშკეკის ბიშკეკში დღეს როგორც არის ეს აღარეთა საქართველოში იქ მაგალითად არ ძღოლს თავს თავის მანქანა და სანქანა და გაიქცევა ერთი ხაზიდან და მე აი ეს რა მოეწონება მივა მეორე ხაზიდან და მე იქ ვიღაცასთან კონფლიქტი ექნება და აქ ვიღაცასთან კონფლიქტი ექნება. რეალურად აი ეს უკვე მეტნაკლებად მდგრადი ჯგუფები აი ფორმალიზაციის მოქმილობის გამო კიდევ უფრო გამდგრადდა და რაღაც ხო ეს კოლექტიური არსებობის ფორმები შეიძინა, რომელიც როგორც ხარ ეს არის პროფკავშირი, ან რაღაც მობილიზების ფორმატი, ან ძალიან მიკრო. რომელშიც მე მგონია, რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაცნაირი პოტენციალები დავიწყოთ. ამაზე შეგვიძლია ვიკამათოთ რა. მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან ესეც არის, როგორც ხარ, პრო აი ტრანსფორმაციის ეს რა ქვია დადებითი მხარე და ალბათ ჩემთვის ხა ეს ნოვახია, რა ჩემთვის ეს არის დადებითი, იმიტომ რომ მე მახსოვს რა დაემართა გარემო ვაჭრებს, მაშინ როცა გარემო ვაჭრებთან ბრძოლა დაიწყო რა. იმის გამო რომ ყველას რაღაცა ეს კენძო გამოსავალი უნდა ეპოვნა, დაიშალა ჯგუფები და მე ეს ადამიანები როგორ ცდილობდნენ ისეთ ძველი კავშირების შენარჩუნებას, დადიოდნენ ეს წრეებიდან და მე წავიდოდნენ და იმ ჯგუფს მიაკითხავდნენ, თქვათ, ვინც მათი ძველი კოლეგა იყო. ხო, ანუ ვიღაცებს ჰქონდათ ისტორიები, როგორ დაეკარგათ ურთიერთობები და ასე შემდეგ რა. აი კოლექტივების დარღვევა, რაც ვთქვათ, გარემოვაჭრეების შემთხვევაში და მოვაჭრეების შემთხვევაში მარკეტიზაცია მოიტანა, ამ შემთხვევაში ესეთი სიმწვავით არ მოიტანა რა. ეს შეიძლება ჩვენთვის ყველაზე გამართლებული ფორმა არის, თქვა და არაფორმალური ეს რა ქვია, სოციალური დასხმულობა რა, მაგრამ როდესაც სხვა უკეთეს ფორმას არავინ თავაზობს, ამის შენარჩუნება და გადარჩენისთვის და ფუნქციონირებისთვის აშკარად ჩემი აზრით საინტერესო და კარგი ჰეპენინგია, კარგი მოვლენა, კარგი პროცესი. ეხლა ამ ეტაპზე ხო რამდენი დრო გავიარეთ ჩვენ და რა დრო დაგხრჩა? იმიტომ ჩემს აგენდაზე არის პრინციპში მხოლოდ და ხო არ დაიარეთ. მე დაგჭა ერთი აგენდა რა, ეს არის ცოტა ისეთი მომავლის აგენდა და ამაზე შეგვიძლია მივიდეთ, მაგრამ ეხლა გავხსნათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გელაპარაკი. ამ დონეა მეც და გისმენთ. როგორც მიხვიან კონტრაქტები ხო როცა შეიძლება საფუძველში მანქანები მაგდა. როცა მოყოლა სამფარში ან შეიძლება ორი იყოს მუშაობა. ამ შემთხვევაში ახდება მანქანები მერე მიზეგანაც. აი ეს არის უკვე თვითონ ძღოლებს შორის შეთანხმების საფუძველზე რა. ზოგი ამბობს, რომ ეს ჩვენი იქნება, გავყიდით და გავიყოთ კურსორად, ან ამბობენ, რომ ჩვენ ისე ვინახავთ მანქანას, რომ ჩვენ როცა გადმოგვეცემა ჩვენ მფლობელობაში, მოგვეხსნება ქირის ფული და ვიმუშავთ, ანუ მეთ ფულს გამოვიმუშავებთ ქირის ფულის მოხსნის შემდეგ და ექსპლუატაციაში გვეყოლება იგივე მანქანა. ახლა ეს პროცესი რეალურად 2-3 წელიწადში აფეთქდება და მე ყველაზე უკეთ გამოჩნდება კომპანიის გეთილსინდისიერება, მძღოლების მობილიზების შესაძლებლობა. მან ბევრი ბომბი არის ჩადებული, რატომაც თქვა მძღოლები შეიძლება ვერ მობილიზდნენ რა. მაგრამ და ამ ცოტასაც თქვა ბევრი შიში აქვს, ბევრი სახის შიში აქვს.
მაგრამ ამის შიში ყველაზე ნაკლებად აქვს რომ ვისთანაც ესენი არაფორმალურად იყოფენ მანქანას რომ მათ ვერ შეუთანხმდნენ იმიტომ რომ მათ აქვს თავთავისი შეთანხმებები ამ საკითხის აღწერა მექნება მანუალურად მომავლის პერსპექტივის კუთხით. ანუ როგორც ვიყვი ხაზის მფლობელი, ანუ ისე კომპანია რჩება ამ ხელშეკრულების ადმინისტრაციის შემოქმედს. და ხომ არ არსებობს თქვა კარგული საფრთხე, რომ იმ პირებს, რომლებსაც ეს მანქანები დაიჭებათ, საკუთრებაში გადაეცემათ, შემდგომში ამ კომპანიის მიერ მოხდება მანქანების ჩანაცვლება და ეს მძღოლები დარჩებიან საერთოდ რაღაც ამ სივრცის, ამ სისტემის გარეთ და მათი ჩანაცვლება მოხდება დიდი ვარაობით არა, ეს ახლა არის მაინც არც ისე ფორმალური მიდგომა, მაგრამ რეალურად პრაქტიკაში კომპანია ცდილობს, რომ ის მძღოლები იყვნენ ჩართულები, ვინც უკვე ყოფილან ჩართულები. აი ამ მიმართულებით მძღოლებს არ ქონიათ, თქვათ, არ უწუწუნიათ, თუმცა ბევრ ამაზე წუწუნებენ, ხო? არ უწუწუნიათ, რომ თქვათ, მათი ჩანაცვლების პროცესი მიდის. თუ მოხდება ისე, რომ 7 წლის მერე ეს მანქანა არ იქნება კომპანიის სტანდარტებს ვერ დააკმაყოფილებს და ექსპლუატაციაში ვეღარ ეყოლება და თქვენ თვით უბრალოდ შეუძლიათ გაყიდონ ეს მანქანა და დაჩნდნენ ახალ მანქანაშიც თუ კომპანიას ასეთი შემოყვარი მიიღავს. კომპანია ჯერ ისევ არ იცის, იმიტომ რომ კომპანია კრიზისშია. ეს კითხვა არის ნებისმიერ შემოქმედს ის მოლეკულების შეიძლება საშუალო საშუალო კომპანიიდან. კი, რა თქმა უნდა. ან რეალურად კომპანია ჩვეულებრივად იღებს იხთის მოგების გადასახადს, იხთის დეგეგესაც და ეს არის ძალიან ტრანსპარენტული, როგორც მე ხვდები და ძალიან ნორმალურად განსაზღვრული. მე რასაც უყურე, კომპანიის ერთ-ერთი საინტერესო რამე არის, რამდენად აი ეს უკვე მგზავრებს ეხება რა. მონოპოლია რო გაკეთდა და ეს ერთ-ერთი ისეთი საინტერესო თემაა ჩემთვის ძალიან რა რომ ტრანსპორტის საჯარო ტრანსპორტის სფეროში მე მაგალითად ვემხრობი მონოპოლიას და ძალიან საინტერესო იყო რა რომ ძველი სექტორი ვერ მონოპოლიზდებოდა იმდენად დაქსაქსული სექტორი იყო რა ხო, შეიძლება იყოს მუნიციპალური მონოპოლია, ხა აქ პლატფონოპოლიაზე არ არის, მაგრამ თვითონ მარშრუტის სექტორი მაინც გახდა ფაქტიურად მონოპოლიური მმართველობის ქვეშ მაინც რა. და ამას ახლა ესეთი ჩვეულებრივი ბენეფიტები ის აქვს, რომ მართლა ახლა ჩვენ რომ საუბრობთ აი ზავების თვალსაზრისით, ხო? აი გარაჟებში რომ მიხვიდე იქ ხედავ რამდენად აი დისპეჩერებს, რა, ოფიციალურ დისპეჩერებს, არსებობენ არაოფიციალურებიც, ხო, ვინც უბრალოდ დგას და ისინი იმათი ძღოლები არჩენენ. ოფიციალური დისპეჩერებს აქვთ დატა რა, სხვადასხვა სახის დატა აქვთ, რომელი მძღოლია გასული დღეს მანქანის სატარებლად, ზუსტად სად არის GPS სისტემით დაფარული ყოფილი მაშკა და აი შეიძლება ვთქვათ რომ ცუდია რომ ესენი მოქმედად ვერ დადიან, მაგრამ ან ხაზზე გადასვლა არ შეუძლია, ხაზზე თუ გადავლენ ურეკავს დისპეჩერი და ეუბნება რომ აბა რატო გადახვედი თუ მანქანა გაგიწუჭი და რაღაც ან ეხა მე უყვები კონტროლის მექანიზმებს თვითონ 64 იყოს, მაგრამ რეალურად თავისებური უპირატესობები ამას აქვს რა. კომპანიას შეუძლია სექტორის მუშაობის აღქმა და ამაში ინტერვენცია თუ რაღაცა ძალიან ამომხტარია აქედან რა. ერთი რაც მე შემიძლია თქვა, არ ვიცი სოლიდარობის თვალსაზრისით რა მდგომარეობ, მაგრამ შეხარბების თვალსაზრისით არის ეს მდგომარეობა, რომ განსაკუთრებით ხარ ხო გეუბნით რა, მეტროს მძღოლებს არ ეკნებათ ეს. თუ დასაქმება მოხდება მარშრუტის მძღოლების ნაწილი გააპროტესტებს იმიტომ რომ ისინი უკეთეს შემოსავალს შოულობენ. მაგრამ რეალურად უმეტესობისთვის დაჟე ოდნავ ძლიერი როგორ ვთქვა რა, საშუალოდ ძლიერი, ან საკმაოდ ძლიერი, აი როგორ ვთქვა რა, ან ძალიან ძლიერი ხაზების კი არა, საკმაოდ ძლიერი ხაზების მძღოლებიც კი ამბობენ რომ აი ოღონ ნერვები ესე არ მეხარჯებოდეს და ეს სხვაობები ყოველდღიური შემოსავლის არ მქონდეს, მართლა მირჩევნია რომ 800 ლარი დამინიშნო ხელფასი და მე ცოდინება რომ ზაფხულშიც მაგ ზამთარშიც მაგ და ასე შემდეგ. და ამის მაგალითად თვითონვე ყოველთვის ასახელებენ ავტობუსის მძღოლებს და ამბობენ რომ აი შეხედეთ ავტობუსის მძღოლებს რა, იმათ როგორ ეზოგებათ ნერვები რომ არ აქვთ საფიქრალი იმაზე დღეს მოვიგე 20 ლარს თუ 25-ს, იმიტომ რომ იმან იცის მისი შრომის ანაზღაურება. ანუ ჩემი აზრით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რა, როდესაც მძღოლი ამბობს რომ მე უნდა ვიცოდე ჩემი შრომის ანაზღაურება, იმიტომ რომ მე ვარ შრომელი და ეს
აი ეს მოგების პრინციპი, რომელიც წარმოვარდა ბიზნესმენი. აღარ მუშაობს, რა ვეღარ ასულ, როგორ ვთქვა რა, ილუზიაში ვეღარ ტოვებს მძღოლს, ჩემი აზრით რა. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ილუზია არის რაღაც თვალსაზრისით რა, რომ შენ მიკრო ბიზნესი გაქვს და მაკრო ბიზნესი გაქვს და ესეთი მეწარმეხარ და ისეთი მეწარმეხარ რა, მარშრუტის სექტორში 100%-ით, იმიტომ რომ მძღოლი თუ ხარ, მძღოლი ხარ რა და ანუ გაფართოება ძა, როგორ ვთქვა რა, entrepreneurship-ის კლასიკა ალბათ ის არის და ყველა შემეცინაღნაება რომ შენ სექტორის გაზრდა შეგეძლოს რა და ეს არის ყო სექტორი რომ სადაც ზრდა შეიძლება და როცა შენ ინდივიდუალური მშრომელი ტიპი ხარ რა. ის პირველად საინტერესო ამ შენ პროცენტებს აკეთებდი ეს ვიდათ ის ის რა თქმა უნდა სულ მარშრუტს სულ თბილისის მარშრუტკებს ავსავ მაგრამ იგივე კომპანია შეიძლება იყოს იგივე კომპანია არის იგივე კომპანია არის, ყოველ შემთხვევაში მარტივი კომპანია არ არის იგი. გუში იყო აქ მოსტავენის ორწმაშორის მოსული და რაღაცას ანუ კაგეთო დავლაპარაკეთ, სხვა კომპანიაზე კომპანიაზე დავლაპარაკეთ, მეგონი მათას სამგომარეობა. იმათან არის სამგომარეობა ერთი რაც მე ვიცი, არის ის რომ რუსთავის შემთხვევაში პროფკავშირებმა მოახერხეს რომ მანქანები, იმიტომ რომ როგორ მოხდა იცით რუსთავში, რამდენადაც ეს მე ვიცი პროფკავშირების წარმომადგენლები. რომ რუსთავში თავრობა ჯერ დაპირდა, ადგილობრივი თავრობა რომ ისე რა 2-3 წელი კიდე გაცდით დაიარეთ თქვენი მანქანები, თქვენ გააუმჯობესეთო და აიღო ხალხმავალები და შეიძინეს მანქანები და მე მეტყვის რომ არა ეხა ტენდენს მოვაწყობ და გაკვირდით ამ მანქანებიანათო, მაგრამ მე მოხდა ეს მოლაპარაკება რომ არავისაც ახალი მანქანები ყავდათ ნაკიდი 2 წელი დატოვეს. ეხლა გავიდა ეს 2 წელი. ეხლა მოლაპარაკებები მიდის რომ კიდე 1 წელი დატოვონ. ხდებით? ანუ რუსთავში აი ესეთი რუსთავის შემთხვევაში და მე მგონი სხვა შემთხვევებში ქუთაისში ამბობდნენ კიდე რომ ძალიან დიდი ინვესტიცია მოხდა მანქანებში, ესეთი კერძო ინვესტიციები და იქაც ცდილობდნენ რომ მანქანები ეს ახალი შემოყვანილი და კრედიტ აღებული მანქანები არ გაეყარათ სექტორიდან რა. მაგრამ ესეთი თემები არის, ეს მე დიდი თავდაჯერებით ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ზუსტად არ ვიცი. ერთ რამასაც გეტყვი, რომ მე ვიყავი რამდენიმე დღე ვმუშაობდი ოკრიბაზე, უბრალოდ ხელი ამდღე, იმიტომ რომ მივხვდი, რომ მე ამის ანუ ეს ძალიან ზედაპირულად შემიძლია რომ შევადარო და იმის თქმა შემიძლია რომ უბრალოდ დიდი აი განუსაზღვრელად დიდი არეულობა არის. და აბსოლუტურად ვერანაირ პატერნს ვერ დაინახავ რეალურად რეგულაციის. მაგრამ აღარ შევედი ამაში, იმიტომ რომ მივხვდი რომ ამას დასჭირდებოდა კიდე აი სუნცირე 2-3 თვე რომ რამე მაინც გამერკვია რა. აი ეხლა ეს პატერა და რეგიონის ხალხია და ამატა ის მინიველები რომელიც გასახლდა რა და რეალურად კლიენტ სექტორის მდგომარეობა მაინდას რომ ცხოვრების დასაქმების მდგომარეობა როგორ არის ისე რაღაც რომ რაღაცა ნახსოვარი სიტუაციაა ნაცივი მოხდა რომ გადანაცვლა და რეგიონი და ისე რომ ლოგიკურია და კარგი არის მაგრამ იმის ხარჯზე რომ ეს რაღაც მილიონი სრული ნახევარდაცვლაზე არის ახლა შეიძლება. კი, გიორგი, მაგრამ ახლა შენ მილიონს სურველს რო ამბობ რა, რასაც მე დავაკვირდი. ამ თბილისის მარშრუტის სექტორიდან ძალიან ბევრი ძღოლი არ წასულა რა. ანუ 5000 ადამიანი იყო დასაქმებული და თითქმის 5000 არის დასაქმებული რეალურად დღეს, ხო? წავიდნენ ამ სექტორიდან ხაზის მეპატრონები და ეგენი არ არის ამ სექტორის მარშრუტებზე გადაჭდნენ. ანუ მე არ წარმომიდგენია იმ მონაცემების ხარჯზე, რაც მე დღეს ვიცი, რომ მასიური ან რამე დიდმნიშვნელოვანი გადასვლა მომხდა იყო თბილისის მძღოლების საქალაქთაშორისო ტრანსპორტზე. და თბილისის მძღოლებს არ აწყობთ, იმიტომ რომ ამათ უმეტესობას აქვს თბილისში აწყობილი ცხოვრება და როგორ გითხრა რა, ძალიან არ წარმომიდგენია, რომ ესეთი მასიური დიდი შესვლა ყოფილიყო მძღოლების დასაქმებულების. ა მეორე არის რომ მანქანები შევიდა. ხო, არის. მაგრამ ეს რას ნიშნავს? მე არ ვიცი. და ვიცი რომ მანქანის მეპატრონე ძღოლი, აქ და ეს მანქანა დასაქმებულია. შეიძლება მეპატრონეს გადაწყდა
შეიძლება ის მოხდა, რომ ხაზის მეპატრონებმა დაიწყეს იმ სექტორში ფეხის ჩადგმა. მაგრამ ის სექტორი არის აბსოლუტურად დაურეგულირებელი, ყველავისაც როგორც უნდა ისე დგას ფეხს და არის ანუ ძროლებს შორის კონკურენციის ისეთი მაღალი დონე. მართალია ერთმანეთს არ ჭამენ, მაგრამ ანუ მარტო ოკრიბაზე არის სამი ოფიციალური ავტოვაგზალი. ერთი თვითონ ოკრიბა, ოკრიბას წინ არის დიდუბის ავტოვაგზალი და კიდე ერთი არის ნირო თუ ნერო თუ ნიგე თუ რაღაცა ქვია თვითონ მეტროს გამოსასვლელთან. ამებს შორის დგას ქუთაისის მინივენები და გვერდზე ის საწყალი გაზავარდის სადგური თუ რაც არის. მე მგონი საერთოდ ბენზინს არ ასხავენ, იმიტომ რომ მინივენების შემოსავალზე ცხოვრობენ რა. მინივენების სექტორს ძალიან ეტყობა, რომ ახალი დაწყებულია, იმიტომ რომ ძროლებს შორის რა ქვია, შეთანხმებები აშკარად არ არის კარგად დადებული, ვისაც უნდა ისეთენება და მე რა ჩხუბობენ, რომ არა მე გავალ პირველი და არა მე. ჰა? რაღაც შეიძლება ყოველდღე ჩხუბი. აი, მაგალითად, რომ გულია ეს ჩხუბი, ეღა უბრალოდ. მარშრუტკის მძღოლებში ეგრე არ ჩხუბობენ, ასაკობრივი განსხვავებაც არის ძალიან დიდი. მარშრუტკის მძღოლები სხვა ასაკის არიან. მათი მგზავრი სხვა ასაკის არის. და მეტი გამოცდილება აქვს რა სექტორში მუშაობის და უფრო მეტად შეთანხმებულები არიან ერთმანეთში რა. ყოველ შემთხვევაში, ვინც ერთ გაჩერებაზე დგას, ისინი ერთმანეთს შიგნით უფრო შეთანხმებულები არიან. უფრო მეტი მარეგულირებელი მექანიზმი აქვს. ახლა ერთმანეთს რეგიონების მარშრუტებზე. ხო, რეგიონების მარშრუტებზე. ერთმანეთს ეკონკურენციებიან და მინივენები თვითონ შიგნითაც კონკურენციაში არიან. ხო, ერთი ტიპები არიან ერთად დგანან რა, მაგრამ ერთმანეთს ეჩხუბებიან. გისმენთ? აი, მარშრუტებზე ესეთი რამე არ გამიგია, მაგრამ ამათ ყავთ მძღოლების დატა აქვთ რა, ესე რომ ვთქვათ რა. მარშრუტის მძღოლად დასაქმების მსურველების რა. ძალიან დიდი შანსი არის, რომ ვთქვათ, ვიღაცა ერთი თუ გავარდება წრიდან, იმათა თვითონ მომოძებნონ თავისი მეგობარი კანდიდატი, როგორც მოხვდები და მეორე არის, რომ სიახავთ რა, ვინც მივიდა და განაცხადა, რომ მეც მინდა მუშაობა და მე აქედან ამოყოთ. ამ ფულიდან, მაგრამ ეს ფული, როგორც მოხვდები, ან რა ვთქვა. ხო, სია. ამ სიდან, როგორც მოხვდები, აი მოკლედ ისევ ძველად დასახმებულების რაოდენობა მეტია, ვიდრე ისეთი ადამიანების, ვინც აი ახლა ძალიან მომდევებული არის მარშრუტის ცოლი გახდეს. რამე კრიტერიუმი არის შეფასების ის საშუალო საფასებენ ფაქტორებს? ალბათ ხო, არ იქნება ეს ისეთი რაღაცები იქნება რა, გამოცდილება იმ თვალსაზრისით, რომ ესენი უმეტესად ადრეს მუშაობდნენ ან მარშრუტებზე. ახლა თქვათ არიან ასევე ძველი საბჭოთა დროინდელი მძღოლები, რომლებიც ძირითადად არიან დასაქმებულები ავტობუსებზე, ხო? და ესენი იყვნენ ტროლეიბუსის მძღოლები, ტრამვაის მძღოლები, რაღაცის მძღოლები და ესენი იყვნენ თბილისის აი მიკროავტობუსი რა იყო და სატრანსპორტო კომპანია, ეს მუნიციპალური რაც არის, ამათზეც აქვს დატა რა. ხანდახან ესენი ერთმანეთში იცვლებიან, თუმცა ორი სხვადასხვა ჯგუფია. და სოციალური ნაწილი ძალიან საინტერესოა, ანუ ეს ესე დასახელება ჯგუფის, ხო? მარშრუტის მძღოლები დღეს არიან აი კარგი ბიზნესი როცა იყო 90-იანებში, მარშრუტის მძღოლობა მაშინ რომ დაიწყეს და არის 50-60 წლის ადამიანები, რომლებიც ჯერ ისევ ამ საქმეს აკეთებენ. რა ძალიან შეჩვეულები არიან ამის კეთებაზე. ხდება, შეთანხმებას ახლა გამახსენდა, რომ ხდება ისიც რა, რომ ვიღაცის შვილი დაჯდება, ვიღაცის ნათესავი დაჯდება და იმ ერთი ადამიანის ადგილს კოლექტივში ის დაიკავებს. თუმცა თვითონ ესე ამბობენ, რომ ყველა ადამიანს, ყველა პროფესიონალს უნდა რომ მისი შვილი მისი მიმართულებით წავიდესო, მაგრამ მარშრუტის ძღოლი ამას არასდროს არ იტყვის, რომ ჩემი შვილი ნეტა მარშრუტის ძღოლი გახდებოდეს. თამაქს. ცოტა რაღაცა კორუფციაც მოკავდა, ეს იყო კონკურენციაც, იყო კლასობრიობა და ეს არის სისტემები არ
საკმაოდ საინტერესო მაგალითი არის რა, თუ კარგი არა, საინტერესო მაგალითი მაინც არის. ეს ცოტა მეშინია, მე მოვიგონე ეს ახალი კონცეფცია კორუფციული კაპიტალიზმი თუ რაღაცა. მაგრამ ანუ შორტენდი იყო რა. ქეხავი ინდოეთში და ის უბრალოდ ეკონომიკაცაც ხდება რა, კორუფციული კაპიტალიზმი. და ყველაფერი Chronic capitalism, ხო? ხო, ეს ფში ეგეთი, ხო. ა ეს რა არის, ნუ მიგი და ხო, ماشي, ძინა და გამოდერეს გამოდეთ ეს ფში. იმას მომდეს, მაგრამ ერთი ჩემი დასვას არის, ხო, პრინციპში ეს გამომაქვს, ის არის, რომ აი კონტინენტურობისგან გამოხშირების პროცესი ხო, ხო, ამი რაც როგორ გამოიჩინა, ხო, ეს ადრინდალი კონტექსტი ეს იყო, ხო? ა სუგრამი კრე, რა სადაც ყველაფერი არის გაუგრძელი და შანსი არის რა გამარჯვებას ხო? რადგან თუ კარხაზზე ხარ, მეტეს შემოსავალს იღებ და შემდეგაში. და ეს მეორე სიტუაცია არის უფრო როგორ ვთქვა, უფრო გაზომბადი, არა? უფრო მეტად დაიმსგავსა და ამხრივად და უფრო უფრო კარგი მემარცხენე პოლიტიკის პრინციპში და გადატანა ბიჭი პეტეის სიხარისკენ. ხოასე მაგრამ მაშინ არ გამოდის მესამე ფაზაც უნდა იყოს იდეაში, რომელიც შემდგომი კიბადონ გამოიჩინა, რა ეს ფასობრივი შეები დამოშა მაგალითად, ხო ეს განანება მონეტებს სოლიდარობის შეება, მაგრამ შემდგომი ფაზაა ეს ერთი იდეალური შემთხვევისთვის, რომელიც არის რაღაც საერთო დოკუმენტირებული რა, თქო და უფრო სწორი პოლიტიკა. რამდენად ურევთ რომ ასე ეს არის ხო რა, კომოდიფიკაცია არ მიმდინარეობს და ისეთი სიცხალით და ინტენსივობით, რომ ამას კაპიტალიზმი დაარქვა. ეხლა ვთქვათ აი ბიშკეკის кейსიც, რომ იმასაც რომ შევხედო, ხო? ეს რა არის? კონკურენცია არის კიდე ესეთი ცნება რა, რაც რასაც ბევრი შეა, რა. რეალურად კონკურენცია სადაც უნდა მიდიოდეს, ის კონკურენცია არ არის. სერვისები ერთმანეთს არ ეჯიბრება და უკეთესი არ რჩება. ხვდები? შენ როგორც მომხმარებელი უკეთეს სერვისს ვერ რჩევ. კონკურენცია მიდის ძროლებს შორის ვინმე გზავს საერთოდ. და ესეთი რაღაცაა ოლიგარქიული სქემა არის რეალურად, სადაც ბევრი აქტორი არის შეტენილი და არაფერ ბაზართან ამას არ აქვს საქმე, უბრალოდ შემოსული არის რაღაცა სახის საბაზრო ელემენტები, რომელიც არის ერთი აი ესეთი პრობლემების შორის კონკურენციები და მეორე არის თქვათ შრომის კომოდიფიკაცია ნაწილობრივი თქვათ აი ადამიანების ხარჯზე და როგორც ვთქვა რა, ფულის გაკეთება, არაპროდუქტული ფულის კომოდიფიკაცია, ხო? თქვათ ხაზის მეტოდებს, მაგრამ ესეც ისე ჩახლართულია, რომ თლად კაპიტალიზმს და საბაზრო სისტემასაც ვერ დააქვს. ალექსანდრე. ხო, მეცნიერობა არის ყველა სისტემა პირველ ეტაპზე. არა. ხო, ანუ ეს პოლიტიკური კაპიტალიზმი მართლა არის. ანუ ეს თვითონ ჩამოიჩინოს აი ბაზარი იქ არის წინა სქემაშია, რამე ხაობა. რა შე ბაზარი არის თქო მომენტაცი შემოსვლა. ხო და აი ეს არის ზანიშნული კომპონენტი. ისე იმას დაუკვირდი რა, რომ აი თითქმის შეიძლება და ინდუზორული იყო არაკი ინდივიდუალური და შეიძლება ცხოვრების. მეორე სიტყვა თვითონ ხალის დეპარტამენტი მაინც იქნება ინდივიდუალური. და აქ ეს თუ
ერთი დასაქმებულების წილში მართლა მცირდება ინვენტარიფა რაოდენობას. პრინციპში ახალ განმოზოგას ხომთიანად, მარტო ცოლებზე არა. ყველა დიდი პრობლემა არის ის ამ დასაქმებულთა ცენტრის რა, ანუ ერთი არის ჩვენ ამათი გადაყვანა გვინდა აქერალურ მშრომელებად და მეორეა თუ გვინდა რომ ისინი მართ ამაში მართლა ინვენტარიფის წილი იყოს დიდი და არა სხვა. რაც სახელმწიფოს მხრიდან დასახმარებული პოლიტიკის გეგმის არარსებობის პირობებში და სანამ ეს გეგმა იარსებებს, ხო შეიძლება ვთქვათ, რომ გვირჩევნია ინვენტარიფის წილი გაიზარდოს. აი ეს ძალიან კარგი კითხვა რა და მე არ მაგინზა პასუხი რა ერთადერთი რასაც ახლა ვფიქრობდი არის ის რომ ჩემს თვალში ხაზის მეპატრონ როგორც ინვენტარი მე უბრალოდ ადმინისტრები მექნებოდა ეს ტიპი რატომ არ არის ჩემთვის რატომ არ მინდა მე მას ხარი დავუჭირო რა იმიტომ ეს არის არაპროდუქტული იუნიტი რა ისდებს კაპიტალს არა რამის წარმოებაში, ეს წარმოება არა. ისდებს კაპიტალს გამოცხადებაში, ფულის ამოღებაში. იმიტომ ის არის საერთოდ წარმოებს რეალურად. რა ის ღირებს ხას და მე მისი ხალხის ფულის ფუნქცია იყო რომ დონებიდან ფული ამოიტანოს და რედისტრიბუცია იყოს. ამიტომ ძალიან როგორც ვთქვა რა, მე მირჩევნია აი ესეთი გამოცხადებული მოციობა და ყოველდღიური კომპანია რომელიც დავიწყოთ იქიდან რომ გადასახადს გადაიღეს რაღაცა ლეგალურად პასუხისმგებლობები მოეთხოვება და ეკისრება და რანაირადაც ამბობთ თქვათ სახელმწიფოსაც და მომხმარებელსაც მეტად შეუძლია რომ მიაწვეს. მეორე ნაწილი ამისი არის ის რომ მე გეთანხმები იმაში რომ ამ სექტორში რომ გავწდეთ ძალიან ბევრ სექტორში იქნებოდა ჩემი სურვილი ეს რომ ცირე მეწარმეისთვის ხელშეწყობა ხდებოდეს მონოპოლიის შექმნის გარეშე მაგრამ არა ამ სექტორში. იმიტომ რომ ეს არის საჯარო ტრანსპორტი, ეს არის კერძო ბიზნესი. ამაზე შეგვიძლია ეს მომავალზე თუ მივედით ოდესმე, შეგვიძლია ამაზე ვეღარაფერი. მაგრამ ეს რეალურად ანუ როგორ ვთქვა რა, პარადოქსი არის რომ ეს მუშაობს როგორც კერძო ბიზნესი, ეს არის სექტორი რომელიც უნდა იყოს სუბსიდირებული და რაღაც დროს გახდება სუბსიდირებული. ამიტომ ჩვენ აქ მეწარმეობაზე საერთოდ ვერ ვილაპარაკებთ. რა ეს ტიპები არ არის მეწარმეები რა. და ვერ ვილაპარაკებ თქო მრავალ მეწარმის ხარდაჭერაზე რა. სხვა შემთხვევებში, იგივე ჩემი გარემოვაჭრების შემთხვევებში და ათასი სხვადასხვანაირი ბიზნესის შემთხვევაში მე ძალიან დაგეთანხმებოდი შენ იმის თქმაში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ამ ცივი მეწარმეების ხელი შეეწყოს ტაქსბრეიკებით თუ რეალური ჩარევებით და იყოს მრავალფეროვანი, იმიტომ რომ გეთესია ბევრი თვალსაზრისით რა, რომ ბევრი მესაკუთრეთა მეწარმე ხავდეს, ვიდრე ის, რომ ვიღაცას ერთ ხელში ეჭიროს. მეორე სუბოლოს დავამატებ და ისე მოგესალმებით კითხვების სივრცეს. მაგრამ მან აუცილებელია გაიმიჯნოს და ეს არის ყველაზე რთული საკითხი და ერთ-ერთი საკითხი, რაც მე მინდოდა რომ წამომეწია, კიდევ ერთხელ სადა ის ეს ილუზორული და სადა არის. იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეს მეწარმეობა მცირე ვაჭრობა ეს რაღაც ის გაკეთება ვარქმევთ ჩვენ სახელს, რომ ესენი მეწარმეები არიან, მაგრამ ეს არ არის, ეს არის survival-ი რა, გადარჩენის მეწარმეობა არის. ეს არ არის გაზრდადი მეწარმეობა, ის მოგებულ კაპიტალს კინავერანში კი ვერ დააინვესტირებს, ეს სხვა რაღაცაზე ხარჯავს. ანუ ამისი გაყოფა აუცილებელია, იმიტომ რომ შენ აბსოლუტურად სხვადასხვანაირად მდგები მე პოლიტიკის დონეზე, იმათ ვისაც ინდმეწარმეობის პოტენციალი აქვს და იმათ ვინც პროსტა ვაჭრობს, იმიტომ რომ უჭირს და ამ ადამიანს, თუნდაც იმიტომ რომ სხვა ინდმეწარმეობის მისცე შესაძლებლობა რომ გაიზარდონ, ამ ადამიანს უნდა ქონდეს სოციალური დასრულობა და არა გადამხდელობის ფუნქცია, რომელიც არაპროდუქტური და ან პოტენციურად გაზრდადი არ არის. ეს იქნებოდა ალბათ ჩემი არგუმენტი, ოღონდ ეს არის ყველაზე რთული რამ, რაც კი სახელმწიფო შეიძლება დაამერეჯოს და სადამდეც არ უცი ჩვენ ის პირველ. რამდენიმე კითხვა იყო, აი წითხელი რომ გამახსენდეთ. ის მეტად. ამ მოდელზე ბატონაც არ არსებობს ჩვენ ურად არსებობს. კიდე დანიშნული კითხვებიც მოვისმინოთ და დაუბრუნდეთ და ვინმე შეიძლება გქონდეს უფრო უკეთესი პასუხი ვიდრე მე ამაზე. იმიტომ რომ მე არ ჩამიხედავს, მაგრამ ვინმეს კი არ ვიცი ჩვენ ყველა პარაგონით.
თამუნეს ატარე და ქართული მშენებლობა უკეთესად და ვიდრემე ვიცი და თქვენ თქვენ უპასუხოთ. გოგაიკა და სოსო. ორი რეპლიკა ლევა, პირველი ეს ფაზის მეპატრონეებზე რომ ახსენებს უ კაპიტალიზმს. მე მგონი თავარი მიზეზი მაგას ასეთი ინსტიტუციის ასეთი სახელმწიფოს არასეთი. რეალურად ამ შემთხვევაში ხაზის მეპატრონე X-ადას, ან 90-იან წლებში აი ეს ხაზის მეპატრონე ამ გოლში, ამ სეგმენტში ჩაანაცვლა სახელმწიფოს. უბრალოდ იმ გაგებით, რომ ამ სისტემაში არ არსებობდა გოლი მაგას გადასახადების და ხაზის მეპატრონე იყო, ასე ვთქვა, ვინ ვინც სახელმწიფოს გოლს ასრულებდა და იყო რაღაცნაირად. ხო. სახელმწიფოს როგორც ვთქვა, სახელმწიფოს საკუთრებას, რაც არის ქალაქში ხაზი, ვიღაცა ტიპი იყენებდა თავის ჯიბისთვის და ვიღაცა ისეთს. ასაგებიც არის, ხო, იმიტომ რომ ეს იყო ადრე იქნებოდა ხაზი, ასე ვთქვა, სახელმწიფო რეგულირების ქვეშ, მაშინ როცა სახელმწიფო გაქრა, ის ვინც იყო ასოცირებოდა სახელმწიფოდან, რა, სახელმწიფო არსებულ რაღაც სახელმწიფოს ჩანასაზე ყოდა გავლენა, სადა ამ რესურსის გამოყენება იმისთვის, რომ კიდაც სარგებელი მიიღო. და გაჩნდა ხაზის მეპატრონის სისტემა, რომელიც რეალურად იყო ადრე სახელმწიფო, როცა არსებობდა სახელმწიფო. ერთი რეპლიკა და მეორე ეხება ხელფასთან, როგორც დასაქმებულად გამოყენების პერსპექტივაზე და მე პირადად ამას ძალიან სკეპტიკურად ვიყურებ, ერთი იმით და ზოგადად ამის განზოგადებაც შეიძლება რა ვიცი. ეს უკან თანამედროვე ტენდენციაა, რომ აი დასაქმებული, ასე თქვა, სტიმულირების და პარალელურად კონტროლს. ხო, ანუ საქართველოში ძალიან ძვირი სექტორია, სადაც შეიძლება ნაცვლად დასაქმებული ჩადოვარდეს ფასი, რაღაცნაირად აგდებს სიტუაციაში, რომ მან ასე თქვა, საკუთარ შემოსავალზე თვითონ ზრუნოს, ის ისე დიდწილად ზუსტად ის თქვა, რაღაც ძველი პროფესორები და ეს რეპლიკა გამოიწვია ცენტრალურ საკითხებს, მაგრამ ჟურნალისტური შემი არის რაც ის რომ როგორ განიხილავთ შეგამას, როგორ წერდო ბიზნესს თუ როგორ საზოგადოებრივ აქტივაში მუნიციპალურ მოსახლეობას. ამას ძალიან ძილად არის დამოკიდებული შეგნებული ინტერპრეტაცია, რა მოგვიგივია ჩვენ რომ ვაპარაკოთ ბაზის მოწოდებისთვის, უფრო წყლის მოწოდებისთვის და რაღაცა მონოპოლიზებული უნდა იყოს, რა უნდა იყოს მონოპოლიზებული, უნდა იყოს საქმე და როგორ დინდებოდეს ასე ვთქვათ იერარქია. ვიცილა პოზიციაში გზა იქითკენ მიდის, რომ ეს ყველაფერი ჩემი გამოსახვია, როგორც კერძო ბიზნესზე დაურეგულირებული ბიზნესზე მუნიციპალური მოსახურებამდე მიდის და მომავალში კიდე უფრო გაძლიერდება. ეს იმიტომ შეიძლება მარშრუტი საერთოდ აიგრძალოთ გრძელ დისტანციებზე სიარული, იმიტომ რომ სრულებულია, როდესაც მუშავია მოდის მარშრუტაზე იმაში და გდანში ჩაწყო სრულიად გაუგებარი სქემა. ესეთ სქემები არ არსებობს. მუნიციპალიტეტს და საზოგადოებრივ მოსახლეობას ამ შემთხვევაში საქართველოს თავისი პრიორიტეტები აქვს. თუკი აღიდა ავტობუსი და მეტრო იქნება ზუსტად გადამშვიდობა ჩაყოლით. ეს მოვარდება. მიერ შეიძლება და ეს ხალხი გახდება ჩვეულებრივი მუნიციპალური მოსახლე, როგორც უკაც დარჩება და უკაც არ დარჩება, რომელიც მიკრორაიონში იმერება და დაბადება. ეს რა არის? ამიტომ ხო, რა თქმა უნდა, ამაზე ასკუნის გაკეთება ერთხელ ზეერია, მაგრამ ამ კუთხეს ასე ვთქვა, როგორ უწოდეთ ყველაფერ ამას, რა მიუშველოდი. ანუ ორი ვერსია, ხო, განვითარების რა, არსებული მძღოლები მარშუტკაზე ოფიციალურად დასახიავებულები. და მუნიციპალურ ტრანსპორტში დაგეძლო რა. ეს ბიზნესი და პლატფორმა არის მუნიციპალური მომსახურება. თათული შენ კონდა კომენტარი. არა, 15 წუთი. 15 წუთი დაგვრჩა. მე მოკლედ ვიტყვი რაღაცებს და ისევ დავწერო სიცოცხლეს, რომ თქვენ კიდე კომენტარები გააკეთოთ. ხებ შენ გააკეთე კომენტარი აი ტაქსის შესახებ, ან რაღაცა ისეთ დასკვნითი რაღაცები თქვენ დავწერეთ.
მოკლედ ეს რაც ახლა დასახელდა არის მთავარი კონფლიქტი რაც ამ ტრანსპორტში არის და კონფლიქტის ეს რა ქვია ხასიათი არის უმარტივის თუ ეს არის საბაზრო მაშინ ბაზარი გარეგულირებს ფასს მაგრამ იმიტომ რომ ეს არის საჯარო ტრანსპორტი და პოლიტიკურად მთავრობისთვის ძალიან ეს არის რა ქვია როგორ ვთქვა დანახარჯიანი და სარისკო რომ ფასი მართლა რეგულირდებოდეს კომპანიის მიერ ეს რეალურად არაფორმალურად ახდენს კომპანიაზე ზეწოლას რომ საბაზრო ფასი არ დაწესდეს ეხლა ეს კომპანია უკვე დღეს ამბობს რომ ჩვენ ესე ვეღარ გავკაჩავთ იმიტომ რომ ჩვენ ეს ფასი წაგებაში გტოვებს და ვეღარ გაიგებს კარგი იმიტომ რომ კიდე აქ რა საბაზროსა და საჯარო ტრანსპორტ შორის კიდე ბევრი ტრეიდერ ანუ თქვა დილემები და ესენი არსებობს რა ეს სექტორი რო გახდეს ტროლისთვის კი არა გზავრისთვის კარგი ჩათვლით რომ უზარმაზარი სუბსიდია უნდა ქონდეს იმიტომ რომ ეს დღესდღეობით მომგებიანია მარტო იმის ხარჯზე რომ ძღოლები მაინც მიუხედავად იმისა რომ რაღაც დონეზე დარეგული და კონკურენცია ძალიან დილებივით დასდევენ გამგელებულები დასდევენ გზავრებს ეს რო ესე არის და ზედმეტი ექსპლუატაცია რო არ ხდებოდეს მძღოლების შრომის ეს არ იქნებოდა მომგებიანი ტრანსპორტი ისევე როგორც არსადარი საჯარო ტრანსპორტი მომგებიანი ან ამ ტრე სექტორის მომგებიანობა პირდაპირ პროპორციულად დამყარებულია იმაზე რომ წესები უნდა დაარღვიონ და თვით ექსპლუატაცია გააკეთონ ეხა სახელმწიფოს რა უნდა სახელმწიფოს უნდა რომ სერვისიც კარგი იყოს მოგებაც შემოდიოდეს ესენი სახელმწიფოში ძალიან დიდ გადასახადს იხდია და ფასების მგზავრებისთვის მისაღებელი იყოს და კომპანია უკვე ამბობს რომ ახლა ჩვენ ამდენი აღარ შეგვიძლია ამისთვის არსებობს ერთი ფორმატი კომპანია მაგალითად არ არის უარზე ინვერსიაზე როდესაც ძღოლების ნაწილი დავა მუნიციპალურ ტრანსპორტში შემცირდება მარშრუტის როლი მაგალითად ნაკეთება საბაზრო ფასების დაწესების შესაძლებლობა მეორე ვერსიაზეც არ არის მოარზე და ამაზე არის მიდის მოლაპარაკებები რომ მარშრუტკა გადავიდეს თვად კერძოდან რეგულირებადი ტრანსპორტის სფეროში რაც ნიშნავს რომ ფასის კომპანია ვეღარ დაადგენს დღეს უფლება აქვს მაგრამ მაინც ვერ ადგენს მაგრამ შესაბამისად მოეხსნათ დღეს გადახდის პასუხისმგებლობა რაც შესაძლოა რატო ხართ ახლა ამ დინგმეწარებებად მოწოლები ხო ვიცით არა იმიტომ რომ აი ესენი მოხდიდნენ მოწოლებს ხელფას უნდა გადაიხადოთ დღეს რასაც ვერ გაწვევია მოწოლები რამდენადაც მათი ბრუნვა მცირეა არ ჭირდებათ დღეს გადახდა და ანუ სამთლიანობაში დღეს შეიძლება გადაუხდელი რა ესენი ამბობენ რომ ჩვენ გადავალთ რეგულაციურ სფეროში და სახელმწიფოს განსაზღვროს ფასი თუ შეგვიმცირებენ გადასახადებს ფაქტიურად და არის ამის გახილვის ვერსიები რაც არის თქვა ეს მეორე ვერსია ხო ოფიციალურად დასახმარებული მე ეგ ოფიციალურად დასახმარებაში კიდე თავისი ბრძოლები ერთ რა ამ ბრძოლებს ესევე როგორც ავტობუსის მძღოლები არიან რაღაც ბრძოლებში თავისი უფლებების მოსაპოვებლად ანუ რაღაც შემთხვევაში ეს არის რომ როცა არ მუშაობს მძღოლი ხალხი თქვა ავტობუსის მძღოლს 7 სილარია საბაზისო ხელფასი მაშინაც კი თუ ისე თვითონ გაჩერებულია ეს არის ისეთი პრივილეგია ქართულ კონტექსტში რომ მეტი აღარ შეიძლება რა რაც მძღოლს მარშრუტის მძღოლს საერთოდ არ აღჩვენებს. მეორე მხრივ ავტობუსის მძღოლები დარბიან და ტრამვაიები არ ბოლო გაჩერებებზე და არიცია საბუნდა წავიდნენ ხელს ანუ დაიბრუნდნენ ტრამვაიში სადმე შევიდნენ. რაღაცები იქაც ისევ ძალიან ძიმე თარიღი. და ეს იქნება უბრალოდ შემდეგი ეტაპი ბრძოლის, როცა უკვე როგორც მშრომელები ამათ დასჭირდებათ მობილიზება. მაგრამ რაღაცა აქეთა ნელ-ნელა სტრაფ-სტრაფად და არ ვიცი რამდენი ტივილით აუცილებლად მოხდება რა. ხაჩო ხორგინა ტაქსებზე გააკეთე კომენტარი ან თამ უნდა თქვენ თქვენ ველაპარაკებოდ და მინაც ველაპარაკებოდ ამ ზა. ქალაქში მოცხოვრებებიც იციან, იმიტომ რომ ახლა ვერ არის მოკიდა წელი ამის კვლევას. სწორედ დაკვირვებები ყველას ერთნაირი ხო რა კერძო კომპანიები და ფასსაც ბაზარია რეგულირებისას სხვა. აი ქოლო იქნება ბავენია ნატექსის და სხვა სხვა ეგეთი ბოიდა სხვა და არსება სახელმწიფოს მიერ და რა თქმა უნდა წერტრები შემოსულა ტერმინოლოგიური სხვა მონეტარებული და შეგოპულებს ერთმანეთს შორის ამამარია რაც აი დისკემის მაგალითი არის ჩვენთვის ძნელი არის იმის დასკვნის გაკეთება, აი მინდა თუ არა, მინდა თუ არ მინდა, ტაქსები რო გახდეს ასევე მონოპოლია. გააჩნია რისი მონოპოლია გახდება რა.
რაღაც თვალსაზრისით მე მგონია რომ აქ შემთხვევაში სერვისების და რეგულირების თემა სხვანაირად იქნებოდა და მოსწავლეების უფლებების დაცულობა სხვანაირად იქნებოდა მეორე მხრივ მაინც დიხარჯებთან არის ასოცირებული იმ თვალსაზრისით რომ არ ვიცით ამდენი ძღოლის დასაქმება თუ არის საერთოდ შესაძლებელი მოკლედ აი ვერ გეტყვი რა მე თვითონ რამდენადაც კარგად ჩახედული არ ვარ არ ვიცი როგორ შევაფასო ტაქსების მდგომარეობის როგორ თქვა კარგი ალტერნატივები იმასთან შედარებითაც დღეს არის მაგრამ ეს რასაც ჩვენ განვიხილავთ არის ტაქსის ძღოლების თვითონ დაძაბულობა რომ ერთი კომპანიიდან მეორეში გადარბიან რომ გაარკვიონ სად არის უკეთესი სამუშაო გარემო და ასე შემდეგ და რაც სულ ერთმანეთთან კონკურენციაში არიან ცხადია რომ ძალიან ძიმ და თავდაპირველში ახლა ფართ ტაიმობთან სამსხურიდან ამიან საკლევია რა მოკლედ ჩვენ არ გვაპასუხა. კარგი, რაღაცა ბოლო კომენტარები ხო არ გექნებათ, იმიტომ რომ მე მგონია რომ მე ბევრი სიცოცხლე მქონდა სალაპარაკო თქვენ უფრო ნაკლებად. იგივე ხო 7 წელი გაიზარდეს რაღაცა სწორად. გუნჩვა ხონძღოლების შემთხვევაში 1-2 წელში. აა, ნამდვილად. ანუ მე მგონია რომ ეხლა რა ჩვენ ასეთ ყვეებით აი ამის ძალიან კარგად გამოვინდება, რამდენად შევწვით ან არ შევწვით 1-2 წელიწადში. იქ ძალიან ბევრი პრობლემები ამობა რეალურად. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ კიდე ახლა მოლაპარაკებაში არის კომპანია და სახელმწიფო რა მიმართულებით წავა სექტორი და მოკლედ დაგარწმუნეთ მარშრუტების შესწავლას რამე აზრი რა? შობის შორის დენტობა და ის ფაქტობრივი ფორმირება და სამკვეთი კომისტურ ზონებში შეესვლა რომელიც მე განაპირობებს ეს მობილიზაციას და ეს შემდეგ ეს შემდეგ გასაინტერესოა. და გონია რომ ამ პირობებში ან იმ პირობებში ეს ხელანდელის პოსტ კაპიტალისტური სამყარო საქართველოს შეხედულება გადაგებოდა, თუმცა მიზნები არის ეს რომ მაქსიმალურად სექტორული და უცხოელი მოკლევადიანი ხელშეკრულებები ა ჩამოგაჩაროთ ეს შრომელის იდენტობა და შრომელის სტატუსი და მაქსიმალურად აგრიყოს შრომელის აი ამ სივრცე და რომელიც შეიძლება დღეს ყველაზე უსაფრთხო იყოს მოგზაურებისთვის. არ ვიცი თქვენ თუ კითხულობთ ეს მართლა გლობალური ძალიან დიდი მადლობა ამ კომენტარისთვის. ეს არის მართლა გლობალური პრობლემა და ეს არ არის 1-2 სექტორში. და ეს არის რაღაცნაირად 68 წლის რევოლუციების შედეგი, როდესაც რასაც კაპიტალიზმის ასეთი welfare კაპიტალიზმის რა ორგანიზებული კაპიტალიზმის კრიტიკა იყო ის რომ ეს არიძლება ინდივიდუალურ თავისუფლებებს და ეს დასაქმება და სტანდარტიზაცია კონტროლი არის შემწყვეტელი ერთ-ერთი კრიტიკა იყო ხო და ამან მოიტანა სამუშაოს ფლექსიბილიზაცია მოქნილობის გაზრდა რომელიც ახალ ტრამვად და ჯოჯოხეთად დაატყდა მშრომელების კლასს დღეს უკვე ძალიან იგრძნობა შრომის ფლექსიბილიზაციის ზოგადი სტრუქტურული პრობლემები და მეორე ისევ გაქვს როგორ თქვა პროპაგანდა ისევ არის იმაზე რომ შენ უნდა დატოვოს სამსახური და გახდე თქვი ფრილენსერი და იპოვე თავისუფლება და წახვიდე და წამოხვიდე და ამოდის ახლა ეს ძალიან ამერიკა-ცენტრული ესენია ხო დისკურსული და მე უკვე პრაქტიკული ესენი რეალობები და უკვე ამოდის აი გაგიჟებული ფრილენსერების ცხოვრების თამები ხო იმიტომ რომ ეს გაფრილენსერებული ანუ რაღაც თვალსაზრისით გათვით დასაქმებული შრომელების massa რეალურად ატყობს რამდენად უფრო მძიმე ვითარებაში ვარდებიან და როგორ რამდენად კარგავენ შრომელების მიერ კოლექტიურად მიღწეულ პრივილეგიებს აი ასეთი სახის თავისუფლებების მიღწევით. ან როგორც ვთქვა რა ესეთ პრინციპში ძალიან ზოგად ტენდენციებზე ვსაუბრობთ აი იმდემე წარმოსაცის შემთხვევაში. კი, ამას აქვს აბსოლუტურად თავისი იდეოლოგიური მყარი ბაზა.
და ანუ და არის მიმდინარეობს ამის ძალიან სერიოზული პროპაგირება. სხვათა შორის ძალიან ხშირად ემანსიპაციის იმეთი რა ქვია სახელით. ემანსიპაცია არის ერთ-ერთი ისეთი განსაზღვრული ტერმინი, რომელიც შემოდის აი როგორც ვქვა რა ესეთი ფორმის პრეკარიტალიზაციაში. ანუ წლები გადის იმაში, რომ ეს გავარკვიოთ, ვის როგორი დასაქმება უნდა ადამიანებს, რომ მოუნდეთ ეს დასაქმებულობა იმის წინააღმდეგ, რომ იქნება არამედ ყოველდღიურად დასაქმებული, უძღოლი იქნება, ეს შეიძლება უკეთესი იყოს, ხო? მაგრამ მე ვერ გეტყვი, რომ მე მექნება ამის რეცეპტი. ერთადერთი თუ დავუბრუნდები გარემოვაჭრეობის თემას, მან მე მგონია, რომ იმის გამო, რომ სახელმწიფო საერთოდ არ ჩაერია აი ამ სექტორის, ანუ როგორ თქვა, არ შეუმსუბუქა გარემო ვაჭრებს ფორმალიზაციის პროცესი, პირდაპირ ძალიან დაზარალდა არაერთი ადამიანი, აი ძალიან წარედ და მძიმედ გადაიტანეს თავიანთ ტყავზე, ვერაფერი ვერ მოღებულიყო ბაზის მიერ და როგორც კი კონტროლი შემცირდა, უკან გამოვიდნენ გარემო ვაჭრები. ანუ ჩვენ გვაქვს ცუდი ვერსია და უკეთესი ვერსია ამ ორის ფორმით რა. და მე მგონია, რომ რაღაცა შუალედური შეიძლება თუნდაც გარემო ვაჭრებისთვისაც არსებულიყო, შუალედური იქნებოდა, რომ სახელმწიფო საერთოდ მეტი პასუხისმგებლობა და გამოეყო რეალურად ტერიტორიები, ჯერჯერობით რომ სახელმწიფო ბაზრები რო არსებობდეს რა და ყველა ბაზრის პრივატიზაცია რო არ მომხდარიყო, ხო? ანუ ესეთი გამოსავლები მე მგონია, რომ არაფორმალურ სექტორში სხვადასხვა სახის იმპროვიზირებული თუ არაიმპროვიზირებული, მაგრამ სახელმწიფოზე დატვირთვის წამომღები გამოსავლების მოფიქრება case by case არის შესაძლებელი რა. უბრალოდ ამას უჭირდება ჩვეულებრივი ესეთი ჩაჯდომა და იმის აღიარება, რომ არა ბაზარი თავისი არ გადაჭრის, შენ თუ გინდა ამ საკითხის მოწესრიგება, უნდა აიღო პასუხისმგებლობები. მე დღეს მაგალითად ძალიან მიხარია, რომ გარემო ვაჭრები გარეთ არიან, მაგრამ ვეც ვიცი და თქვენ ციცით, რომ ეს არ არის გამოსავალი. ეს მე მიხარია იმასთან შედარებით, რაც 2000 წლების ბოლოში და 2012-მდე იყო, როცა თოფით დასდევდნენ ასაკოვან გარემო ვაჭრე ხალხს რა. და სოციალურ დაცულობის გადასვლა ჩვეულებრივად აისახება ადამიანების ამოვარდნით ესეთი თვითგადარჩენის სექტორიდან. ეს უბრალოდ არის დროის ფაქტორი, ამას ვერავინ პირდაპირ ვერ გააკეთებს, ეს თავისებურად ხდება მაინც. აბა ვინმეს რამე უფრო ჩემზე შარპ პასუხი ხო არ აქვს ან ხედვი? მოგონდა კალის ძალიან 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 დიდი მადლობა და იმედია რომ ძალიან მაშინ